საღამოშტობის ბატონ ბიძინა. დიდი მადლობა რომ გამონახეთ რომ ჩვენთან სტუმრობის. დღეს მე გთავაზობთ გავაკეთოთ ქართული პოლიტიკის SWOT ანალიზი. რაც იმას ნიშნავს რომ ჩვენ უნდა შევაფასოთ ქართული პოლიტიკის არსებული მდგომარეობა 4 კრიტერიუმის მიხედვით. ეს არის სუსტი მხარეები, ძლიერი მხარეები, შესაძლებლობები და საფრთხეები. თუ თანახმად ხარ დავიწყოთ. კარგი ფორმაა, კარგი ფორმაა. მაგრამ სანამ დავიწყეთ, ესე იგი თავარი საკითხი დღეს ქართულ პოლიტიკაში რაც არის, ეს გახავთ ის ხმაური, რომელიც არის რუსთაველის გამზირზე და არა მარტო ამ ერთ გამზირზე. ხმაური, რომელიც ჩემი აზრით ხელოვნურად არის შექმნილი, მაგრამ სახელდება კონკრეტული საფუძველი ამ ხმაურის. ეს არის თქვენს მიერ მიცემული დაპირება, რომელიც არ შესრულდა. აი ამაზე, ასე ვთქვათ, რა ხელოვნური ხმაურები ჩვენ ბევრი ქონია, როგორც დღევანდელი თქვენ ესე გეჩვენებათ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჩემგან მსგავსის განმეორება არ იქნება სწორი, რამე თუ სწორედ ჩემგან გაკეთებული განცხადება არის საფუძველი დღევანდელი ხმაურისა. თანაც ქართული ოცნების უმრავლესობა ამას დაეთანხმა და ჩვენ გავაკეთეთ გარკვეული დაპირება. მართალია ეს იყო სამხრეთი დაპირება. ეს არ იყო რა მაქვს ხედულობაში, როდესაც საფრთხეს ვამბობ, რომ ხშირად პოლიტიკურ პარტიებს შორის ხდება რაღაც შეთანხმება, ან საზოგადოების რაღაც ნაწილთან ხდება შეთანხმება, ორმხრივ რაღაცის საფუძველზე თმობენ და მის შესრულებას შესაბამისად მოითხოვენ. ეს არ ყოფილა ხელშეკრულების მსგავსი. ეს იყო ჩვენი კეთილინება, ესე შეიძლება დავარქვათ, იმ რთულ სიტუაციაში, რომელიც მოყვა 20 ივნისის მოვლენებს, 24 ივნისს მე მგონი ჩვენ გავაკეთეთ განცხადება, ეს იყო ჩემი ინიციატივა, გუნდში მე მივედი ამ ინიციატივით, რომ პროპორციულ არჩევნებზე გადასულიყავით უკვე 2020 წლის არჩევნებისთვის და არ დავლოდებოდით 2024-ს, რომელიც 2024 წლისთვისაც თქვენ იცით, რომ ეს ჩვენი გუნდის და მხოლოდ ჩვენი გუნდის ხარდაჭერით და ინიციატივით ჩაიწერა კონსტიტუციაში, რომ 2024 წლიდან იქნება პროპორციული არჩევნები და შეგასცემთ ისტორიას, რომ ამას უახლოეს ისტორიაში პატარა თუ დიდი პარტიები ყველანი მოუწოდებდნენ, რომ გადასულიყვნენ პროპორციულ სისტემაზე. განცხადება გავაკეთეთ, დამოკიდებულება მაჟორიტარების ზოგადად გუნდში თავშივე იყო ცნობილი იყო მაშინაც, როდესაც კონსტიტუციას ვღებულობდით ახალ კონსტიტუციას, სადაც ჩაიწერა 2024 წელი. მაგრამ ჩვენ მოახერხეთ მყიფე კონსენსუსის მიღება. მაჟორიტარებმაც დაუჭირეს მხარი გარკვეული ერთეულების, თქვათ, წინააღმდეგობისა, მათაც გადალახეს. და რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ ჩვენი დაპირება ვერ შევასრულეთ. რა თქმა უნდა, დაზიანდა გუნდი. მე ძალიან უფრთხილდები ყოველთვის და მთელი ცხოვრება ესენი ცხოვრია საკუთარ სიტყვებს. არა მარტო მე, ალბათ ყველა პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსი იქნება თუ ადამიანია, ყველა განიცდის, როდესაც ის ამბობს და ვერ აკეთებს. ჩვენ ცილს წამებდნენ მუდამ, რომ რაღაც არ შევასრულეთ, რაღაც ვერ გავაკეთეთ, მაგრამ არც ერთი პრინციპული არ მახსოვს ჩვენი 7 წლიანი ისტორიის განმავლობაში, სადაც საქართველოს ოცნება მოვიდა პოლიტიკაში, რომ რამე სერიოზული დაპირება ჩვენ არ შეგვესრულებია და მე ზოგადად ბუნებრივად ძალიან უფრთხილდები დაპირებას 100 ჯერ და 1000 ჯერ ზომავ იმას, რომ შევძლო თუ პირდები და გააკეთო და მოხდა ეს. სამწუხარო რეალობაა, რომ მოხდა. რა თქმა უნდა, განვიცდით პირადად, განიცდიან გუნდში ყველანი. განიცდიან ისინიც, ვინც რომ იცოდეთ, მხარი არ დაუჭირა. განიცდიან იმას, რომ გუნდმა ვერ შეძლო და არა ის, რომ თქვათ, მათ მიაშინათ, რომ სწორი გააკეთეს ეს, რაც გააკეთეს, მაგრამ განიცდიან თვითონ ფაქტს, რომ მოხდა, რომ ქართულმა ოცნებამ გასცა დაპირება, მართალია სამხრივი დაპირება, ეს არ იყო კონტრაქტი არავისთან, მაგრამ ვერ შევძელით და რა თქმა უნდა, სამწუხაროა. თუმცა ამის იქეთ რატომ მოხდა? ახლა მიზეზი რატომ მოხდა? თუ თქვათ, ახლა დღეს ეკითხებიან, მე ხშირად უყურებ გადაცემებს, თუ მიეცი ხმა 5 თვის წინ, რატომ დღეს ამბობ უარს იგივე მაჟორიტარებს ეკითხებიან ტელევიზიებში. პასუხები სხვადასხვანაირია და მე ჩემი ინტერპრეტაციას გავაკეთებ, თუმცა ბევრი იმეორ იგივეს. რა შეიცვალა? 5 თვის წინ მიეცი, ახლა არ მიეცი. ზოგი იმასაც ფიქრობს, რომ ეს დადგმული სპექტაკლი იყო ივანიშვილის მიერ. და ეს შემდგომ მიდის ბევრი ტიპის ინსონაციები. აი რა მოხდა რეალურად, მარტივად გავიხსენოთ, 24-ში გავაკეთეთ განცხადება. ორ ამის ითხოვდნენ, პოლიცია დაესაჯათ იმის ნაცვლად, რომ არ მისცა გარდა მე ამბოხები დავარქვა თუ
შემტევები დავარქვა თუ რაც ხდებოდა 20 ივნისის ღამეს რომ პარლამენტში შესვლას ცდილობდნენ, არაფერი არ ყოფილა ამბობენ ზოგიერთი გუნდის წევრები, ოპოზიციური. ზოგიერთთან მქონდა მესაუბრა, არაფერიც არ გვინდოდა, აბა შუაღამისას პარლამენტში რატო აწობოდით? რატო შედიოდით პარლამენტში შუაღამისას? რა გინდოთ? არაფერი არ გინდოდათ. მით უმეტეს რომ უახლოს ისტორიაში ორჯერ ჩვენ სახელმწიფო გადატრიალების ახალი თანაც დავიწყებული არა გვაქვს, ხო? სამწუხაროდ ორჯერ ხელისუფლება სწორედ ამის საფუძველზე შეიცვალა. და ეს ხალხი გამოდიოდა ორი მოთხოვნა ჰქონდათ, ერთი რომ ჩვენ ესენი გერმა დავსაჯოთ, ვინც პარლამენტზე ძალადობდა ერთ-ერთი ერთად ინსტიტუცია სახელმწიფოებრიობის, არა პოლიცია, აბარა ესენ უნდა დავსაჯოთ. მეორე პროპორციული. ახლა ნუ რაც ბოლო თქვათ ერთ-ერთი შეიძლება დავარქვათ ლეგიტიმური და რელევანტური იყო, ავდექით კეთილინებით, აბა ნახეთ რეაქცია. 10 შეხვედრა ჩატარდა ამასთან დაკავშირებით ორჯერ მივიდა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. ვისგანაც გამოიკვეთა იყო ორგანიზებული 20 ივნისის ღამეც. ჩვენ შეგვექმნა გუნდში ეიფორია, რომ ეს იყო ახალგაზრდების მოთხოვნა, ეს იყო საზოგადოების მოთხოვნა და ამაზე თანდაყოლით გავყევით. მაგრამ ნელ-ნელა გამოიკვეთა, რომ საზოგადოება აგვერდზე რჩებოდა და ხოცოროთ ნაციონალური მოძრაობა. ახლა მე აღარ ვაშორებ ერთმანეთს, ევროპული საქართველო იქნება თუ ლეიბორისტული პარტია, ეს ვინც ერთ გუნდში თამაშობენ და ერთ თამაშს თამაშობენ, ნაციონალური მოძრაობის სატელიტები, თუ ყოფილი თუ ახლანდელი არ აქვს მნიშვნელობა, მე ნაციონალურ მოძრაობად მოიხსენიებ, რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს ყველას. სულით მათგან ორგანიზებული იყო, ნაცვლად იმისა, რომ რაღაც გზნობადობა ყოფილიყო იმისა, რაც ჩვენ შევთავაზეთ, მივიღეთ უარესი აგრესია 3 თვის განმავლობაში ქუჩიდან ვერ გავიდნენ და არ გავიდნენ და თუ კი რამე შეიძლებოდა სალანძღავი გამოვძალეთ, ვაიძულეთ, გინება ლანძღვა, ამას ყველაფერით ეს თანსდებდა და განწყობა რა თქმა უნდა გუნდში იცვლებოდა და მე ადგილ-ადგილ და დრო-დრო მიწევდა დაწნარება ხალხის, რომ ეს რა გავაკეთეთ, ვისთვის გავაკეთეთ, რისთვის გავაკეთეთ. როდესაც პლენარული სვლა მიდიოდა, საშინელი შეურაცხყოფები გაგრძელდა ისევ თანაგუნდელების მიმართ, მე არც კი გავიმეორებ ისეთ ტიპის შეურაცხყოფებს აყენებდნენ. ნუ ეთყობა რომ ეს დაგროვდა, შეიძლება პლენარული სვლა ბოლო წვეთი იყო, დაიწყო 3-4 დეპუტატმა, ეს გადაიზარდა 10 და 15-ში, ერთი სვლა ჩავატარეთ უმრავლესობა შევკრიბეთ სასწრაფოდ, მეორე სვლაზე უკვე 25-მდე ითვლებოდა ადამიანები, ვინც აშკარად თუ შეფარულად გამოხატავდნენ უკვე რომ ხარს არ დაუჭერდნენ და ამ დროს პრინციპი მე სორი ქმედებები გამახორციელეთ ის რომ სამწუხაროა რეალობა ხშირად ცუცსა და უარეს შორის გიწევს არჩევა იშვიათად კარგსა და უკეთეს შორის გვიწევს და აქაც უნდა სწორი არჩევანი გააკეთო მე ვნახე რომ ხიფათი დავინახე რომ შეიძლება ეს გუნდი დაშლილიყო და მის გავსი უბედურება მიგვიღო და პირველი რაც მოახერხეთ კენჭის წრის წინ თავისუფალ ჩვენ ადრე გავაკეთეთ უმრავლესობამ შეკრება და კენჭი უყარეთ რომ კოლექტიური ხმისმიცემა იქნებოდა გუნდური ხმისმიცემა თუ გუნდში უმრავლესობა იტყოდა რომ ამას უნდა დაუჭიროთ ხარი ეს დააფუძნებელია დისციპლინურად რომ ცალკეულ პიროვნებებს არ ექნებოდა ცოლება თუ ისინი დაარღვევდნენ ესე იგი გუნდს წინ დაუდგნენ და შესაბამისად გუნდს შეიძლება ემჟელა დისციპლინურ პასუხისმგებლობაზე. აი ეს მოხსენით ხალხის რაოდენობა როცა 20 აშკარად აჭარბებდა და თან დუღილი გრძელდებოდა და გზნობადობა იყო თვითდაჯერება არ ქონდა თუმცა იმედი იყო რომ გავიდოდა ამ ფონზე დაუშვით თავისუფალი კენჭის ხრა. დისციპლინარად მაჟორიტარებს აღარ აქვთ პასუხისმგებლობა გუნდის წინაშე და მოხდა ეს როგორც მოხდა ესე განვითარდა. მე ვფიქრობ რომ ვინც როგორც მიიღეს 3 თვე ქუჩიდან ვერ გავიდნენ და ოდნავ არ შეუცვლიათ თავისი ქცევები ნაციონალურ მოძრაობას პირიქით გააღრმავეს ლანძღვა, გინება, შეურაცხყოფა, პლენარულ სხდომაზეც ეს მოხდა. მე ვფიქრობ რომ მათგან დალაგებული იყო, მათ ეს არ აწყობდათ, მათ უნდათ ან გუნდი დაეშალათ მთლიანად, ან დაეშალათ ნაწილობრივ, როგორც მოხდა ახლა ჩვენ დავზიანდით. გუნდი დაზიანდა არა მარტო იმიტომ რომ თავისი გაცხადებული ვერ შეასრულა ჩვენ ღირსეული წევრები, ბევრი ღირსეული წევრი გავიდა ჩვენი გუნდიდან და ესეც გუნდისთვის გარკვეული ზიანია. ხო რომ შევაფასოთ ზოგადად სიტუაცია. რა თქმა უნდა, არაფერი დრამატული არ მოხდა. დრამატულად შეიძლება განსხვავებულად აღიქვამენ გუნდის წევრები ემოციურად. მე ვთქვათ, მძიმედ განვიცდი ვიღაც, სუბუგად განიცდის ვიღაც, კიდე სხვანაირად განიცდის. მაგრამ თუ პრაგმატულად შევაფასებთ მართალია ჩვენ ახალგაზრდა პარტია ვართ და შეიძლება ადრე მოგვივიდა, მაგრამ ნახეთ განვითარებული ქვეყნები, დემოკრატიული ქვეყნები არ არსებობს, რომ პარტიას არ ქონდეს გაცხადებული და შეუსრულებელი დაპირებები. არაფერი დრამატულიც არ მომხდარა, თუ პრაგმატულად შევაფასებთ
და მით უმეტეს იმის ტოლფასი არ მოხდარა არაფერი, რომ გამოდიან დღეს ქუჩაში ისევ ეს ქუჩის ოპოზიცია და ამას ახსენენ, რომ საშინელება მოახდინეთ და ითხოვენ სამართლიან არჩევნებს. სამართლიანი არჩევნები გვინდა. 9 წელიწადი ხელისუფლებაში იყვნენ, ესე იგი უსამართლოდ ატარებდნენ სულ. ან უფრო ადრე ვინც იყვნენ, სულ უსამართლოდ ატარებდნენ. ეს სისტემა დემოკრატიულობით არ განსხვავდება პროპორციული სისტემისგან და არიან განვითარებული სახელმწიფოები და ზესახელმწიფოები თუ გნებავთ, რომლებსაც მხოლოდ მაჟორიტარული სისტემა აქვს და ამით სარგებლობენ. შესაბამისად, პრივილეგიები აქ არ არსებობს, რომელი უკეთესია და რომელი უფრო დემოკრატიულია, მაგრამ თვითონ მათივე განცხადებები რომ ნახოთ, იქვე იშიფრებიან, აბა ნაციონალური მოძრაობა ამას რომ ამბობს, 9 წლის განმავლობაში მართავდნენ, დღეს გამოდიან სამართლიანი არჩევნები გვინდა, რომ ეს იქნება უსამართლო თუ ჩატარ შერეულით. და ნახეთ, ნაბიჯი ნახეთ, როგორ იქცეოდნენ თვითონ, ჯერ 2003 წელს მე ახლა დაწვრილებით აღარ მოვყვები, მაგრამ გავიხსენებთ 2003 წელს ჩატარებული რეფერენდუმი ასახეს 2005 წელს. შევარდნაძის დროინდელი კონსტიტუცია რაოდენობაში ამცირეს, მაგრამ პროპორციები დატოვეს, სადაც 2/3 ქონდა პროპორციულად არჩეოდნენ დეპუტატები, 1/3 მაჟორიტარების სასარგებლოდ იყო. 2008 წელს არჩევნების წინ შეცვალეს ეს, მაგრამ პროპორციული სასარგებლოდ კი არ შეცვალეს. სწორედ რომ მაჟორიტარული სასარგებლოდ შეცვალეს და ეს ხალხი დღეს როგორ იღებს მას და 2010 წელს მათი ბელადი გამოვიდა და თქვა იმ ენჯოებთან, რომლებიც დღეს გვერდს უმშვენებენ მათ ქუჩაში, უსირცხვილოდ იგივე სიმეორებენ, რასაც ნაციონალური მოძრაობა, იმ ენჯოებთან ერთად კატეგორიულად განაცხადა, მაჟორიტარულ სისტემაზე საუბარი არ შედგება და ჩაკეტა. მაჟორიტარულ სისტემას არ შეეხო, სხვაზე რასაც გინდათ ვისაუბროთ. აი ეს ხალხი დღეს გამოდის და ესენი ითხოვენ ჩვენგან პასუხს. ითხოვენ სამართლიან არჩევნებს. და რაც თავარი სამართლიან და რაც თავარია მათთან ჩვენ პასუხი გასაცემი არაფერი არ გვაქვს. ყველასთან შეგვიძლია ჩვენ ვილაპარაკოთ. საზოგადოებასთან რა თქმა უნდა პასუხი გვაქვს გასაცემი. ის რაც თქვით ვერ შევასრულოთ, ამისთვის არსებობს არჩევნები და არჩევნების პროცესი დაწყებულია უკვე. ამათ შეუძლიათ აწიონ ეს თემა, შეახსენონ ჩვენ სამორჩეველს, რომ ჩვენ გავაკეთეთ განცხადება, მართალია ცალმხრივი დავპირდით, ვერ შევასრულეთ. თუ არ შევასრულეთ, როგორი ინტერპრეტაციითაც უნდათ ისე მიაწოდონ და ამორჩეველს შეუძლია ჩვენ დაგვსაჯოს, მაგრამ ესენი ვინ არიან ქუჩაში როდგანან დღეს და ამას ითხოვენ. ამ ხალხს შუბლის ზაფე რო გაწყვეტილია, დიდი ხანი გასაგები, მაგრამ ამ ხალხს რა ელემენტარული ლოგიკა აქვს დაკარგული. რა უფლებით ითხოვენ ესენი ჩვენგან რაღაცის შესრულებას და მით უმეტეს ამ სისტემაზე გადასვლას. ნახეთ კონსტიტუცია როგორი მივიღეთ, აბა 2017 წელს. თქვენთან ის და ერთ-ერთი კონსტიტუციის ყოფილი თავმჯდომარე, რომელსაც შეახსენეთ თქვენ მახსოვს. და თვითონ გაიგებს გამგები აღარ მინდა ამას ბევრი დრო დავხარჯო. აბა ნახეთ როგორი თარგმნილი იყო ქართული ოცნება. 2012 წელს მოვედით, პარლამენტი იყო კოალიციური, ყველას მოიხსენება თუ არ და ნახეთ დღეს ვინც ჩვენთან პარლამენტში იყო დღეს ქუჩაში დგანან და გვაგინებენ და გვამანძავენ, არგუმენტები არ აქვთ ხოლოდ. კოალიციურში ვინც იყო თავმჯდომარე, თითითიც არ დაუდებს და ცვლილება არც კი დაუწყია, არც კი უფიქრია. ჩემთან ქონდა საუბარი ამ პროპორციულზე. 16 თუ 20. მე ხარს უჭერდი 20 ის ითხოვდა თითქმის 16, მაგრამ არც დაუწყია პროცედურა. დაეწყო გამოეტანა ხალხში, იქნებ მაშინ რომ მიგვიყვეს გადაწყვეტილება. მაგრამ 20 წელზე ხო კითხვის ნიშანი არ იყო, ყველა თანახმანი ვიყავით, რომ 2020 წლისთვის არაფერი არ გააკეთეს. გამოუცხადეს ბოიკოტი კონსტიტუციას, რომელიც იყო უნიკალური ტიპიურად ევროპული, ამ დაჩახილი, დამახინჯებული კონსტიტუცია, ერთ კაცსა და ერთ გუნდზე მორგებული კონსტიტუციის ნაცვლად ტიპიურად ევროპული კონსტიტუცია მივიღეთ. მაშინაც ყველანი იყვნენ ერთის წინააღმდეგ. აბა ნახეთ, როგორი ბოიკოტი გამოუცხადეს. ვერავინ ვერ ამბობს ნაკლს, რეალურ ნაკლს ჩვენს კონსტიტუციას. მახინჯი კონსტიტუციის ნაცვლად მივიღეთ ტიპიურად ევროპული კონსტიტუცია და იგივე ხალხი, ვინც დღეს ერთად არიან შეღლები, ბოიკოტი გამოუცხადეს ამ კონსტიტუციას. ფასი აქვს მაგათ ბოიკოტს დღეს, იგეთივე ფასი აქვს როგორც მაშინ. დღესაც დგანან ბოიკოტისთვის აქვთ სურვილი. მაგრამ თანმიმდევრულობა, ელემენტარული ლოგიკა, აი ყველაფერი აქვთ დაკარგული და დავიწყებული. და ამბობენ, სამართლიანი არჩევნები გვინდა. ამდენ ხანს სანამ ჩვენ მოვიდოდით პოლიტიკაში და ჩვენ როდესაც ქართული ოცნება დარჩა გუნდში და მიიღო საკონსტიტუციო უმრავლესობა ქართულმა ოცნებამ საკუთარი ნებით და საკუთარი ხმებით მხოლოდ. არც ერთი დამატებითი ოპოზიციური ხმარ არ დახმარებია და ესე მივიღეთ ჩვენ ახალი კონსტიტუცია და რაც თავარია შევცვალეთ ის, რასაც პოლიტიკური სპექტრი, ღარიბი პოლიტიკური სპექტრი ჩვენი წლობით თუ ათწლეულობით ამას ითხოვს და გონიათ რომ აქაა გამოსავალი. მე არ ვფიქრობ ესე რომ აქაა გამოსავალი, მაგრამ დავაკმაყოფილეთ ჩვენ ქართულმა ოცნებამ ეს მოთხოვნა. სხვათა შორის რომ ამ სისტემას რომ აგინებენ ესეთ თავზე ხელაღებულად იტალიამ
იცით რომ ყველა სისტემას აქვს თავისი პლუსები და თავისი მინუსები. ჩვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ სწორედ მივიღეთ პროპორციული, უკეთესია რომ საზოგადოებაში ეს განცდა გაქრეს რომ არის უსამართლო, თუმცა არ არის ეს უსამართლო სისტემა, მაგრამ რაღაც განცდა ესეთ პოლიტიკურ სპექტრში და ამას დაჟინებით თითხვენ, მოუტანეთ და დაუდეთ. თუმცა იტალიელებმა რომ იცოდეთ, აი შევარდნაძისეული, რომელიც სააგაშვილმა დაამახინჯა და წაიყვანა იგი საერთოდ უნდა და ისეთი კონსტიტუცია მიიღეს სწორედ 1/13 მაჟორიტარები დათმეს პროპორციულის ნაცვლად. მოკლედ მე ვერ გავიმეორებ რომ რა თქმა უნდა მე განვიცდი გუნდშიც განიცდიან ამას რომ ეს არ უნდა მომხდარიყო ჯობდა ჩვენ გვქონდა რესურსი მე ვარ წმენდი გუნდის რესურსი ჩვენ გვაქვს რესურსი რომ არ დავარქვიოთ ჩვენი სიტყვა და ჩვენ არჩევნებს თავისუფლად 50 და 60% შორის ჩვენ ყოველგვარი ძალდატანების გარეშე შეგვიძლია მივიღოთ ამ არჩევნებში და შეგვიძლია უმრავლესობაც მივიღოთ თავრობაც ჩამოვაყალიბოთ გასაგებია ყველას კითხვა ქონდა რომ კოალიცია ვისთან კოალიცია ამათთან კოალიცია ეს ამათთან გინდა კოალიცია და აბსოლუტურად საფუძვლიანი კითხვაა ხო საფუძვლიანი კითხვები გაისმის ვისთან უნდა გააკეთო კოალიცია ჩვენ ქონდა რესურსი და ვაჩვენებთ კიდეც პოლიტიკოსებსაც და ჩვენ სამომრჩეველსაც არჩევნებში 2020 წლის არჩევნებში ჩვენ რომ პარტიული პროპორციულ სიით ჩვენ მივიღებთ მნიშვნელოვნად მეც ვიდრე 50%-ისა. ჩვენ ეს რესურსი გაგვაჩნდა, ამწუხაროდ ესე მოხდა, მაგრამ არის ყოველთვის არჩევანი არ გვაქვს კარგსა და უკეთეს შორის, ცუდსა და უარეს შორის ჩვენ მოვახერხეთ მობილიზება მე პირადად ძალიან ვიაქტიურე და არ დავშალეთ გუნდი. შევინარჩუნეთ უმრავლესობის დაშლა იქნებოდა ტრაგიკული ამ ქვეყნისთვის წარმოგიდგენია დღეს. შევინარჩუნეთ სტაბილური უმრავლესობა და მე ძალიან მიყვარს გამონათქვამი რომ ზოგიჯერი მარგებელია. რა თქმა უნდა, ცუდი იყო, რაც მოხდა, როგორც მოხდა, მაგრამ აქედან უნდა გავაკეთოთ დასკვნები მრავალმხრივი და გავაგრძელოთ ქვეყნის სტაბილური განვითარება. კი ბატონო, გადავიდეთ SWOT ანალიზზე. და აქ უფრო კარგად გავაკეთებ დასკვნებს ჩემი აზრით. ბატონო ბიძინა, ქართული პოლიტიკური სპექტრი. თუ შევხედავთ დიდ სურათს თუ დავინახავთ, ცოტა თუ დისტანცირდებით, შეიძლება ეს რაღაც აღმოვაჩინოთ, რომ დიდი ნაწილი ამ სპექტრის, შეიძლება უდიდესი ნაწილიც არის აბსოლუტურად დაცლილი ერთის მხრივ იდეალიზმისგან და მეორეს მხრივ პრაგმატიზმისგანაც. ანუ არც იდეალისტები არიან, არც რაციონალური, არც იმით. დარჩათ მარტო რადიკალიზმი. აი ეს ასე ვთქვათ დაცარიელება იდეებისგან დაცარიელება, იდეების ერთგულების აბსოლუტური დეფიციტი. ისეთი ადამიანების დადგომა ერთად და გაერთიანება, რომლებიც წესით საერთოდ, ანუ კლასიფიკატორი მოიშალა, არც მემარცხენე აღარ არის, არც მემარჯვენე, არც ლიბერალი, არც კონსერვატორი. არაფერი აღარ არის მარტო წყურვილი ძალაუფლების. ეს არის თუ არა სუსტი მხარე ქართული პოლიტიკის. ზოგადად რო შევაფასოთ მოვლენა, რომელსაც თქვენ ასახავთ, შეიძლება მარტივად მივაწეროთ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა 1-2 ადამიანის გარდა იქ გაკოტრებული პოლიტიკოსები არიან და შეიძლება ამისთვის მიგვეწერა და ამით აგვეხსნեք მიზეზი, რასაც თქვენ კითხულობთ, რომ რა ხდება, რომ იდეოლოგია აღარ ჩანს, რა უნდათ არის მის და თითქმის ძალადობა გამოვიდა წინა პლანზე, რომ თანაც არჩევნებიც არ უნდათ ისე იკვეთება, სიტყვებს რომ დააგვირდები და რიტორიკას ერთმანეთში ვერ ათავსებენ, ესე შემდგომ შეიძლება და მარტივად მიგვეწერა ეს და აგავჩერებული ავით რომ წლობის განმავლობაში გაკოტრებული პოლიტიკოსების ხვედრია ვთქვათ ვინმისთან დაждდება უკვე აღარ ერიდებიან ამას ოღონდ რაღაც რესურსი მიიღონ შეიძლება და მიზეზი უფრო ღრმა იყოს თუ გნებავთ ისიც რომ პოლიტიკოსთან ნებისმიერ მოქალაქეს ღერძი არ უნდა ქონდეს საფუძველი არ უნდა ქონდეს დარღვეული და დანგრეული და რა არის საფუძველი და პოლიტიკოსი იქნება ის თუ ნებისმიერ მოქალაქე თუ ის ცდილობს რომ საზოგადოებრივ საქმიანობაში შევიდეს და საზოგადოების რაღაც ნაწილი გააერთიანოს იმისთვის რომ ქვეყნის ქვეყანა უკეთესი მიმართულებით განვითარდეს ელემენტარული მას ქვეყანაზე ზრუნის განცდა უნდა ქონდეს და ეს განცდა მე მგონი დარგულია ეს განცდა რომ ქონდეს სიყვარული უნდა ქონდეს ქვეყნის სამშობლოს მე პოლიტიკოსთან ერთ-ერთ პოლიტიკოსთან და მე გამოვიტანეს რამდენჯერმე მაქვს მონაყოლი რომ დამისვა შეკითხვა ამ ორი ცნებიდან რომელია შენთვის პრივილეგირებული სამშობლო თუ სახელმწიფო მე არ უპასუხე და ვკითხე შენთვის რომელია მეთქი და ჩემთვის რა თქმა უნდა სახელმწიფოა მე სახელმწიფო კაცი ვარო აი მე მგონი ეს აქ შეფასებაში მოდის ეხლა მე იმას არ უპასუხე რა თქმა უნდა ეს ახალი მოსული ვიყავი პოლიტიკაში და
პოლემიკის რესურსი არ მქონდა პრინციპში, აი ისიც არ მეკარგა, რასაც ვაწებებდი და ვაერთიანებდი, უფრო გვიან და ეხლა ხშირად ყვები ამ ამბებს, რომ ჯუთა სამშობლო არის ის ემოციურად ჩვენ გვიყვარს ჩვენი იდენტობა, ეს ემოციური ნაწილია და სახელმწიფო არის ინსტიტუტები, რომელიც ამას იცავს, რაც გიყვარს და რაც მას შენმა წინაპრებმა დაგიტოვეს. შენი რელიგია, შენი ხალხური სიმღერა, თუ შენი ცეკვა და ესე შემდგომ შენი ხასიათი და ესე შემდგომ ის რაც ემოციური ნაწილი სამშობლოა, სამშობლოს ამ ნაწილის დასაცავად შეიქმნა სახელმწიფო ინსტიტუტები და თუ იმის სიყვარული არ გაქვს, მაშინ ის რას იცავ და რისგან იცავ. ვიღაცამ კარგი შედარება გამიკეთა, რომ ღვინო და ქვევრი რო შევადაროთ. ქვევრი მოიგონეს იმისთვის, რომ ღვინო შეენახა და დაეცვათ. თუ ღვინო არ გიყვარს, ქვევრს რა თავში ეხლიო, პრინციპში და ახლა ეს სახელმწიფო პატრიოტიზმი, მარტო სახელმწიფოს გაფეტიშება არის, როგორც ცარიელი ჭურჭელი, შენი თუ სამშობლო არ არის, თუ ეს არ გაქვს, თუ სიყვარული არ გაქვს და არ განიცდი, ამა ეს განცდა თუ არ გაქვს, ხო და რო უყურებ, მე მახსოვს, აბა თუ გაიხსენებთ გიგა ლორთქიფანიძემ შეეკითხა მოქმედ პრეზიდენტს სააკაშვილს საჯაროდ უსვოდა კითხვას. მე ერთადერთი კითხვა მაქვს პრეზიდენტთან. უყვარს თუ არა მას თავისი ქვეყანა? გიგა ნიჭიერი კაცი იყო ლორთქიფანიძე და ეხლა შემთხვევით ხარ დაუსვეს კითხვა. იკვეთებოდა რომ ხალხს როგორ ექცეოდნენ, ინსტიტუტებს როგორ ექცეოდნენ და აღარ გავიხსენებ მე როგორც ექცეოდნენ. თუ სიყვარული გაქვს და ადამიანი გიყვარს, ისე არ უნდა მოექცე, ადამიანიდან დავიწყოთ. მე მგონი უფრო ხმა პრობლემა და აქ არ ვიცი ახლა სატელევიზიო გადაცემაში მოდესღაც მაესტროში მქონდა ეგ არის სუფთა ლიბერალური პროექტი მქონდა ერთ-ერთი გადაცემა მე და მახსოვს თელი გუნდი მაწვებოდა რომ არის ლაპარაკო მაგი არ თქვა რომ ფსიქოლოგიაზე და დედის ინსტიტუტზე მქონდა საუბარი მე ვფიქრობ არა მარტო საქართველოში მთელი დღევანდელი მსოფლიო ყველაზე დიდ პრობლემას განიცდის ამდენი დამაწყნარებელი რაც ერთ წელიწადს იყიდება შეიძლება ასეულებში არ გაყიდულა უფრო ადრე და პრობლემა თითქოს ძალიან მარტივია, მაგრამ არავინ დამნახავი არაა და მეც მოცი რომ დედის ინსტიტუტის დაანგრევა ძალიან ბევრი ადამიანური ფასეულებები დაანგრია და დაარღვია, მაგრამ ამ გადაცემას ალბათ ეს არ მიესადაგება. თუმცა მე თუ მოვახერხე და დროზე წავედი პოლიტიკიდან და დარჩენილი წლები მინდა რომ ამას მოვახმარო, რომ ქართველებს და საქართველოს მოსახლეობას მოუწოდო, რომ ჩვილი ბავშვი უნდა აღზარდოს დედამ. ამის გარეშე გარგია ეს გენდერული თანასწორობა რაც ძალიან დღეს მოდაშია, ეს გენდერული იმდენად მოდაშია დღეს რომ ამის საწინააღმდეგო სიტყვას რო თქვა ალბათ ვერ გაუძლებ ემანციპაცია ეს რაც მოიტანა ამან ყველაფერი ეს ძალიან კარგია, მაგრამ ადამიანს მე მგონი აღზრდაში არ განვითარდება ამ მიმართულებით ეს ჩემი ყველაზე საყვარელი თემაა და საინტერესო მე მგონი ყველაზე მეტი ნახული აქ მაქვს პრობლემა ის არის ამ პოლიტიკოსების რომ სახელმწიფო მართვას რომ იბრალებენ რომ სამშობლო აღარ ახსოვს და სამშობლოს სიყვარული არ გააჩნია და ზოგადად მე მგონი უფრო სიღრმისეულია კიდე მათი პრობლემები და ძალიან საოცარი გაერთიანება ზოგჯერ რო ხედავ იმდენად გვანან ერთმანეთს ისე ერთნაირი ხასიათი აქვს რომ გაუცდები რის საფუძველზე არიან გაერთიანებული და რა ფსიქიკა ალბათ ფსიქიკის საკითხები მე უფრო მძიმე სიტუაცია შეიძლება ცოტა ამძიმებს და არ მინდა ვეხმარო მაგრამ აი რაღაც საერთო აქტი ამ საერთოში ახლა თუ ნახავთ მაგათი მართვის დროინდელ დროს თუ გაიხსენებთ 9 წელიწადს რას უშვებოდნენ ქვეყანას რას უშვებოდნენ ხალხს და დღეს იგივე ხალხი გამოდის და სამართლიანობას ითხოვს თანაც არჩევნებს აი ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ნახეთ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ამ შემთხვევაში პროპორციული გვინდაო დაჟინებით ითხოვენ სამართლიანი არჩევნები გვინდაო 9 წელიწადი თვითონ პროპორციული სასარგებლოდ აკეთებდნენ ყველაფერს მაჟორიტარულს არ თმობდნენ არც ერთ შემთხვევაში პროპორციული საწინააღმდეგოც აკეთებდნენ უკაცრავად არ თმობდნენ არც ერთ შემთხვევაში დღეს გამოდიან რომ სამართლიანი არჩევნები და მხოლოდ პროპორციულია სამართლიანი და ამას დაჟინებით მოითხოვს იგივე ხალხი და არაფერს არ დაგიდებენ. არავითარი თანმიმდევრულობა აღარ ახასიათებს. არავითარი არგუმენტი, არაფერი არ უნდათ. აი ეგრე უნდათ და მეტი არაფერი. აი ესე უნდათ. რატომ უნდათ და აი ეს საშინელება ხდება ქვეყანაში, ინგრევა, იშლება ივანიშვილი დესპოტი და ნუ აი ლანძღვა გინება და საოცარი ხალხია. ადამიანთა პრაგმატიზმის არ არსებობა. ესე იგი ელემენტარული გათვლების აი სუფთა რაციონალურად რო მიუდგეს ხო ვთქვათ ქართული პოლიტიკური სპექტრი ესე იგი შეუძლებლობა ის გზა რომელიც არჩეულია შეუძლებელია რომ მიიყვანოს მათ მიზნად აი რა კაი რამე თქვით და რა კარგ რამეზე მიმანიშნეთ რომ ეს არის თუ არა სუსტი მხარე ეხლა ზოგადად როდესაც პოლიტიკურ სპექტრს ვახასიათებთ და როდესაც ხედავთ რომ ისევ ნაციონალური მოძრაობა დომინირებს 9 წელიწადი იყვნენ რაც გააკეთეს მართვაში ვნახეთ ოპონენტები ძირითადად
ნაციონალური მოძრაობა და მათი ანასვლელები ერთად მოიხსენებ ამათ ყველას. თუ გინ თავისივე NGO-ებით, რომლებიც მათგანვე იმართება ერთ ხაშია. აბა ნახეთ, როგორი პრობლემაა ეს. და იმასაც შეგახსენებთ, რომ ზოგიერთი ყოფილი ჩვენი მხარდამჭერი თუ თანაგუნდელიც კი მე მადანაშაულებენ ამაშიც, რომ ისევ ნაციონალურ მოძრაობას აცოცხლებსო, იმიტომ რომ მას სჭირდებაო. აბა ამის ანალიზის გაკეთება ნახეთ რამდენად მარტივია. ჩვენ ხომ ღარიბი ქვეყანა ვართ და სულ საუბრობთ, რომ გვაქვს ღარიბი ეკონომიკა. და რატომღაც გონიათ ეგონათ ადრეულ პერიოდებს თუ გაიხსენებთ ანეკდოტებად წყვებოდნენ, რომ ეკონომიკა არა გვაქვს, მაგრამ აი რომ პოლიტიკური ლიდერების გაყიდვა რომ შეიძლებოდეს ქართველები მილიარდერები გავხდეთ, ხო, ყველაზე მდიდარი ქვეყანა ვიქნებოდით, ხო და ამ დროს ყველაფერი თანხმედრაშია, როგორც ეკონომიკურად ვართ ღარიბები, რა თქმა უნდა, ღარიბები ვართ და პოლიტიკური სპექტრია ძალიან მწირე და ძალიან ღარიბი. დრამატულია, რა თქმა უნდა, პირდაპირ დრამატულია ის, რომ 7 წლის განმავლობაში ვერ მოხერხდა მოვიდა ქართული ოცნება, ერთი ძალა, რა თქმა უნდა, ამაში დიდი წვლილი დაფინანსებაში თუ გნებავთ. მე მიმიძღვის, რა თქმა უნდა, ფინანსები, ეკონომიკა და პოლიტიკა ამ შემთხვევაში პირდაპირ თანხმედრაშია. პოლიტიკურ პარტია საჭიროებს ფინანსებს. განვითარებულ ქვეყნებში ყველგან მენაფინანსებს, ბიზნესი აფინანსებს. ბიზნესი ღარიბია, ეკონომიკა ღარიბია. ეს ბიზნესი რამდენიმე პარტიაზე რო გადაანაწილოს, რამდენიმე ძლავრი პარტია დააფინანსოს, რამდენიმეც არა, 3. მე მგონი ფული აღარ დარჩებათ. მარტო დაჭირდებათ პარტიებს. აი აქ არის ძაღლისთავი დამარხული, რომ ღარიბ ქვეყანაში რთულია რამდენიმე ძლიერი პარტიის არსებობა, რომელიც ფინანსებს საჭიროებს. და რა ხდება? ქართული ოცნება და რა თქმა უნდა, ლომისული მე მქონდა და მაქვს და ვეხმარები, რაც შეიძლება მაქსიმალურად, და მეორე ვინ არის? ისევ ნაციონალური მოძრაობა. საიდან ფული? რა თქმა უნდა, ქვეყნის ნაძარცვი ფული, 9 წლის განმავლობაში რაც ძარცვეს, ის შენარჩენი, ის თავხედობა რაც ჰქონდათ, ესეც გამომუშავებული, ეს გუნდურობაც რაც ჰქონდათ, ჩამოყალიბებული ერთმუშტად, ერთი და იგივე ხალხი და დაჟინებით ითხოვენ ჩვენ უნდა მოვიდეთ. მოვიდნენ 9 წელიწადი გააწამეს, თუ კი რამის გაფუჭება შეიძლება და ყველაფერი გააფუჭეს. ყველაფერი დაანგრიეს, თუ კი რამის გაფუჭება შეიძლება. უამრავი ციხეშია, ნახეთ, აბა რამდენი პრეზიდენტი დემრილი, პრემიერ-მინისტრი ციხეში, შინაგან საქმეთა მინისტრი ციხეში, თავდაცვის მინისტრი ციხეში, მთავარი პროკურორი დევნაში და ამ ფონზე ნახეთ თემასოფლიომ როგორ გაიგო, რამხელა ძალისხმევა დაგჭირდა ჩვენ ამისთვის, რომ არავინ ეჭქვეშ არ აყენებს ქართული ოცნების დემოკრატიულობას. და ნახეთ ყველა რეიტინგში რამდენად, ყველა მიმართულებით რამდენად პრინციპულად წინა ვართ. და დაბრუნდეთ უკან. რა ხდება? ძალიან მარტივი პასუხია. ვერ ვითარდება პოლიტიკური სპექტრი. ჯერ ფინანსებს რო თავი დავანებოთ, უფრო მნიშვნელოვნს გეტყვით. ფინანსებს რო დავედავანებოთ, ადამიანებია საჭირო. ადამიანებია საჭირო, რომ ჩამოყალიბდეს ახალი პარტია, მათ ქონდეს მიმართება იდეოლოგიური, რაც თქვენ თქვით, რომ ჩვენ ქვეყანას ამიმართულებით ესაკლია ქართულ ოცნებას, გააკრიტიკოს, ამას ვერ აკეთებს, ამას ვერ აკეთებს, ამას ვერ აკეთებს და ჩვენ ამ მიმართულებით განავითარებთ და გავზდით ქვეყანას. ადამიანების სიმწირეც არის ყველა დარგში, რომელიც არ უნდა ნახოთ დღეს საქართველოში. არსად პროფესიონალები არ ყოფნის. შემდგომლებიც კი აღარ ყოფნის დღეს რომ იცოდეთ შენებობაში. რომელ დარგსაც მასშტაბებში იცით რამხელა დეფიციტია და რამხელა აღზრდა დაფშვიდება მასშტაბების და რამხელა რეფორმას ვაკეთებთ. ყველა მიმართულ, ყველა დარგში ჩვენ გვაქვს დეფიციტი პროფესიონალების. ვიღაცებს ეიფორია აქვს რომ პოლიტიკაში არიან ჭარბი. ჭარბი კი არა, ყველაზე წარუმატებელი. არაფრის მქონე და არაფრის გამკეთებელი ადამიანები მოდიან და დგებიან სხვა რამე რო ვერ შეძლეს. აქაც იგივე სიდუხჭირე გვაქვს. აქაც გვაქვს საკადრო ნაკლოვანება. არ არის კადრი. ვერ ყალიბდებიან პარტიები, ამას ადამიანები ჭირდება, პროფესიონალი ადამიანები ჭირდება, პროფესიონალი პოლიტიკოსები ჭირდება. ან შეიძლება არ იყოს პროფესიონალი და განათლება არ ქონდეს, მაგრამ ქონდეს შესატყვისი ინტელექტი და ქონდეს შესატყვისი მოთხოვნილება. არ არიან ეს ადამიანები, ვერ ყალიბდება და ვერ მოხერხდა სამწუხაროდ ჩვენდა და ამაშიც მე მომადანაშაულები. ივანიშვილის ბრალიაო, რომ ახლა 20 წელიწადი სანამ ჩვენ მოვიდოდით, ყველაფერი წამოვედით ზემოდან ქვემოთ. მარტო ეკონომიკაზე შევახსენებ. 8000 იყო ჩვენსულ მოსახლეობაზე წარმოებული პროდუქცია და 4000-ზე ჩავედით. დღეს არის 4000, თუმცა ჩვენ გაცილებით ნაკლები დაგვხვდა. აი ეს არის რეალობა. აი ესაა რეალობა, რომ ვერ მოხერხდა, არ არის ხალხიც, არ არის ფინანსებიც. ერთიც და მეორეც. ეხლა ჩემგან ითხოვენ, ისევე როგორც ეკონომიკურად. სადაა ხალხი რატო ამუშევარი? პასუხს ითხოვენ. რა მოხდა? 7 წელიწადი გავიდა და აი გადით ქუჩაში ნახეთ რამდენი გაჭირვებული ადამიანია. სამწუხარო რეალობაა. სამწუხარო რეალობაა, უამრავი გაჭირვებული ადამიანია. მაგრამ ჩვენ თუ ობიექტურ ანალიზს არ გავაკეთებთ, ამას ივანიშვილს მივაბრალებთ. მივიღებთ ახალ უბედურებას. ნახონ ქართული ოცნების მართვის პერიოდში. მე კონფერენციებს ვატარებდი, თუ გახსოვთ, როდესაც წავედი პოლიტიკიდან, ეკონომიკურ კონფერენციებს არც ერთი ოპონენტი არ მოვიდა.
და დღესაც შემიძლია გავიმეორე. კი ბატონო, 20-30-ის პლატფორმაზე. ერთჯერ დავინახე გოცირაძე შემოიპარა, როგორც ნახა, მოვედი მწუში გაძრო მეორე გარებიდან. მოვიდნენ არგუმენტირებულად გვასწავლონ, რას ვაკეთებთ ჩვენ, ან ვერ ვაკეთებთ ისე როგორც საჭიროა და გვასწავლონ უკეთესი გზა. არა ეს არ ხდება. არგუმენტები არ აქვთ და მე ვიტყვი, ყველა მიმართულებით, რას დემოკრატიულ სახელმწიფო შეეფერება. ეკონომიკა იქნება, ადამიანის უფლებები იქნება, ყველა მიმართულებით პრინციპულად უკეთესი შედეგები გვაქვს. ვერცეც ვერ დაასახელებენ და დადებენ, რომ რაღაც მადროს კეთებოდა უკეთესად და პრეტენზია აქვს რომ დაბრუნდნენ ხელისუფლებაში. არა, ზოგადად ამბობენ. ივანიშვილმა გააძარცვა ქვეყანა, ანგრევს ქვეყანას და ანგრია კულტურა, გააჩანაგა ბუნება. ამ დროს ყველაფერი რომ მაგალითებით წამოვიდეთ, ყველაფერი ხდება საპირისპიროდ. ეხლა ძალიან გავაფართოვეთ თქვენი კითხვა. ესე იგი პრობლემა ეს არის პოლიტიკური სპექტრი, რა თქმა უნდა, არც ერთ დარგში პროფესიონალები არ ყოფნის იგივეა აქაც. ეხლა პროფესიონალობას პოლიტიკურს მე არ დავიჩემებ პრინციპში, შეიძლება პოლიტიკოსად დღესაც ვერ ჩამოვყალიბდი მე, მაგრამ ჩვევები მართვის მაქვს, გამოცდილება მაქვს, რაღაც გამიკეთებია, რაღაც წარმატებები მიმიღია, გუნდი დავარწმუნე, გუნდი შევგარი, პარტია ჩამოვაყალიბეთ. და კიდევ ვიმეორებ, რომ გვაქვს პრეტენზია და მე რაღაც მაქვს პრეტენზია, რომ ვერცეთ მიმართულებას ვერ დამისახელებენ, რომ ჩვენ გავაუარესეთ. პრინციპულად უკეთეთ თუ არ ჯერათ ჩვენი და ჩვენ სტატისტიკას დავდებთ. ნახეთ საერთაშორისო რეიტინგები, რომელსაც სოფლიო ბანკი ან Heritage Foundation ამერიკული ფონდი ნახეთ და პრინციპულად განსხვავებულია დამოკიდებულება, მაგრამ ძალიან იოლია ზოგადი. გადით ქუჩაში ნახეთ რამდენი გაჭირვებულია. ახლა რეიტინგები ახსენეთ, ბიძინა არ ვაპირებთ საერთოდ შეკითხვას. აი მაგალითად აირაის კვლევა გამოქვეყნდა ამას წინათ. სადაც კვლავ ესე იგი აირაის რეიტინგებით მაგალითად ბოლო 10 წელია ლიდერობს ყველაზე პოპულარული ადამიანი ქვეყანაში არის მაგალითად დათო ბაქრაძე. ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მონაცემი არის თავდაყირა დაყენებული და მთელი ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ესე იგი ელოდება ამ რაღაც რეიტინგების გამოქვეყნებას წლიდან წლამდე, რეიტინგიდან რეიტინგამდე ცხოვრობთ ყველანი, მთელი მედია გამოქვეყნდება ეს რეიტინგი, მე წერთ პოლიტიკოსებს, რომლებიც ამბობენ რომ არენდობიან ამას, მე ამაზე მიდის დისკუსიები, ток-შოუები, მე ჩაწყნარდება ყველაფერი, ხა ველოდებით მეორე კვლევების გამოგდა და ეს ნორმალურია. შეიძლება ქვეყნის პოლიტიკური სპექტრი ცხოვრობდეს რომელიღაც თუნდაც ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული რეიტინგებით, რომელსაც არავინ არ ენდობა. სამწუხარო რეალობაა, რა თქმა უნდა. წლების განმავლობაში გრძელდება ის, რომ ქვეყნდება რეიტინგები, ამას აქვეყნებს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ძალიან სერიოზული ორგანიზაცია და საზოგადოებაში მას აღარ აქვს ნდობა და ძალიან ხშირად ღიმილით ხდებიან ამ რეიტინგებს. არც საზოგადოებაში, არც პოლიტიკურ სპექტრში, არც ამ რეიტინგებში გამარჯვებულებში და არც ამ რეიტინგებში დამარცხებულებში. არავის ნდობა აღარ აქვს უკვე. სამწუხარო რეალობაა, ძალიან სამწუხარო რეალობაა, ჩემთვის თუ გნებავთ და ჩვენ გუნდისთვის დღეს ერთ-ერთი ძირითადი პრობლემაა. პრობლემა ის კი არა, რომ მაგ რეიტინგების გვეშინია. თქვენ კარგად თქვით, რომ ნდობა აღარ აქვს ამ რეიტინგებს უკვე. ამ რეიტინგებსაც ასეთი უნდობლობის პროცესში, რომ იგივე ჯიუტად ქვეყნდება და აირიაის კვლევა იქნება თუ NDA-ის კვლევა იქნება, მაინც ჯიუტად ერთი და იგივე საფუძველზე ეს გრძელდება. ამან შეიძლება სხვა დანიშნულება მიიღო, შეიძლება ვიღაცას იგივე პოლიტიკოსებს უნდა დაარწმუნონ საზოგადოება, რომ ნახეთ ამერიკული ორგანიზაციები თუ არის აქ ტენდენციურობა თუ შეიმჩნევა, არა თუ შეიმჩნევა აშკარა, ესე იგი ქართული ოცნება არ უყვარს და ისევ ნაციონალურ მოძრაობას უჭერს ხარს. შეიძლება უკვე იმდენად უნდოა მართლაც ეს კვლევები, შეიძლება უკვე ამაზე მიდის მუშაობა, რომ აი ნახეთ ეს ამერიკული ცენტრალური ორგანიზაციები ამას შეგნებულად თქვათ ამახინჯებენ, იმიტომ რომ აჩვენონ რომ ხარს უჭერენ ნაციონალურ მოძრაობას და არა ქართულ ოცნებას. მე ვფიქრობ რომ არც ერთი და არც მეორე არ არის საფუძველს მოკლებული. ერთი რომ დაარწმუნონ ვიღაც მოათხოვონ, მაგრამ ზოგადად რა ხდება? ხდება ის რომ დევალვაციას განიცდიან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მიერ დაფუძნებული ინსტიტუტები ჩვენს ქვეყანაში. და ეს ხდება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის იმიჯს ურტყავს ჩვენ ქვეყანაში. რა თქმა უნდა და ყველაზე სამწუხარო და ყველაზე სავალალო ჩვენ გადავიათ ის რომ გავიგეთ რომ ამერიკის შეერთებული შტატები ნაციონალურ მოძრაობას ხარს აღარ უჭერს, ვინც პოლიტიკაში ყველამ გაიგო და აღარავინ აღარ მისტირის მათ ბელადს. ესეც გავიგეთ რომ ეს კვლევები თქვათ ვერ დაგვაზიანებს, მაგრამ ზოგადი განცდა რომ დაჟინებით მიდის ამ კვლევებში აშკარად ტენდენციურობა
და დევალვაციას განიცდის ძალიან სამწუხაროა ჩვენთვის რომ დევალვაციას განიცდიან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ინსტიტუტები ჩვენს ქვეყანაში განიცდიან დევალვაციას. დღეს ჩვენ მთლიანად ჩამოკიდებული ვართ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორზე. მათ უამრავი გააკეთეს რომ ჩვენ სტაბილურობა მივიღო ქვეყნის, ჩვენს განვითარებას უყურებენ, ხარჯს გვიჭერენ ყველა მიმართულებით და ის რომ ასეთი პარტნიორის ინსტიტუტები ჩვენს ქვეყანაში განიცდიან დევალვაციას, რომელიც შეიძლება გადაიზარდოს საერთო უნდობლობაში და ამას შეიძლება წაუფინონ ის რომ ეს თუ ცუდია შეიძლება მთლიანად ეს ჩვენ სტრატეგიული პარტნიორის რაღაცას ისეც არ აკეთებს, აი ეს არის ჩვენთვის ყველაზე სამწუხარო რომ ეს NGO-ები ნახეთ ამერიკის მოქალაქის გადამხდელის ფულით დაფინანსებული NGO-ები წლების განმავლობაში და ეს კვლევები წლების განმავლობაში განიცდიან დევალვაციას. ნახეთ როგორი პარალელია თუ ნახავთ განცდებში. როგორი დამოკიდებულებას, როგორც შეიცვალა დამოკიდებულება ნაციონალური მოძრაობის მიმართ და იცით როგორი სიყვარულით უყურებს და საზოგადოება მათ, აბსოლუტურად პარალელურად განვითარდა ამ NGO-ებს და რატომ? კითხვა ისმის, იმიტომ რომ NGO-ების დაფუძნებას და მათ დაფინანსებას აქვს გარკვეული მექანიზმი, ნაცემბერს თავის დროზე დაალაგეს, მოარგეს იმ მექანიზმს, რასაც ამერიკელები ითხოვდნენ. მოდის დაფინანსება, არა და ყავს თავისი ადამიანები ჩანერგილი იქ, როგორც კაპიტანი გიგაური, რაც დაარქვეს, როდესაც დაარბეულ ხალხისაც მონაწილეობა მიიღო და სასამართლოშიც კი ვერ დაამტკიცა, რომ პრემია მიიღო და დაუნაწილა გუნდს, როგორ ცემეს ქართული ხალხი. ესენი ალაგებენ, ისევია კვლევებში, აბა ნახეთ კვლევებს ვინ აკეთებს ველს. CRRC და მეორეს არ მახსოვს რა ქვია. ეს ის ადამიანები NDI და ARI. იქაც ნაცების მიერ დაფუძნებული, ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრები გადიან ალაგებენ და ზემოდან ეხურებენ NDI ან ARI. იქ მეთოდიკა არანაირი აღარ მუშაობს. თუ შენ გამოკითხვა სწორედ არ ჩაატარე, ადამიანებს სწორი კითხვები არ დაუსე, კონფერენცია სწორედ არ გააკეთე. მე ეჭვიც არ მეპარება, რომ NDI და ARI-ც დიდი ინსტიტუტები არიან დემოკრატების და რესპუბლიკელების და რა თქმა უნდა მე მადლიერების მეტი ამ ინსტიტუტებზე არაფერი არ მეთქვის და არც ქართული ოცნების არც ერთ წევრს, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში წლობის განმავლობაში გრძელდება, რომ იგივე კომპანიებს, რომლებმაც გაიარეს ის და დაალაგეს ისეთი SWOT და მეორე სახელი არ მახსოვს, ვინც უკეთებს ამათ კვლევებს. კვლევები რომ დაუკვეთოს NDI-მ, ARI-მ, ორგანიზაციას უნდა დაუკვეთოს ისეც, რომელსაც აქვს გარკვეული მონაცემები. ამ მონაცემების საფუძველზე ნაცემა დაუფუძნეს, შეიძლება სხვა არც კი არსებობს და საქართველოში არც კი მიფიქრია მაგაზე. ისინიც რომლებიც დააკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ მათ კვლევები დაუკვეთონ. ამათ მეს დაუფუძნეს, თავის ხალხით დაულაგეს და დღემდე ამათ უკვეთავენ და დღემდე ღვებულობთ ამ უბედურებას. უბედურება ჩემთვის აღარ არის ეს კვლევები, მართლაც ყველასთვის ეს კვლევები ჩვენ ვერ ვტირთავს ქართულ ოცნებას. ეს არ არის ჩვენთვის პრობლემა. ისე როგორც აღარაა პრობლემა ის, რომ შეიძლება ამით განცდა გაჩნდეს, რომ ნაციონალურ მოძრაობას უჭერენ გინდა თუ არა მხარს ორივე ინსტიტუტი. NDI და ARI ამის საპასუხოდ მე გეტყვით. ამის საპასუხო მე მაქვს სათქმელი მარტივად ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. ასეთი მხარდაჭერა საქართველოს მისი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არ ქონია ისტორიაში. უპრეცედენტო დოკუმენტი შეიქმნა, მიიღეს კონგრესში, ორპარტიული მხარდაჭერა, კონსენსუსი. დღეს იცით რომ იქაც არჩევნებია ამერიკის შეერთებულ შტატებში და იცით რომ საკმაოდ ჩაჭიდებული, საკმაოდ აგრესიული ოპონირება მიდის ორ პარტიას შორის. ამ და ძალიან ცოტა აქვთ კონსენსუსები. ამ ფონზე საქართველოს მაგალითზე ორივე პარტიამ კონსენსუსს მიაღწია და ჩვენ უპრეცედენტო ორპარტიული მხარდაჭერა ქონდა. ეს არის რეალობა. ეს მინდა მოსახლეობას რო უთხრა რომ არ დაიბნენ. რეალობა აქაა. ჩვენ გვაქვს უპრეცედენტო ორპარტიული მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორიდან. მაგრამ აქ რაც ხდება და როგორც ხდება და ვერაფრით ვერ მოახერხეთ ის რომ ნაცების მიერ მომართული ხალხი მართავენ ამერიკების მიერ დაფინანსებულ NGO-ებს და სამწუხარო რეალობა იგივე ხდება NDI-ს და ARI-ის კვლევებში, ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა. ძალიან შეკითხვა დამებადა ბატონ ბიძინა რა. თუ ეს ასეა ვხედავთ ჩვენ, გუშინ მაგალითად ჩვენ გადაცემაში ტელეკომპანია იმედის გადაცემა არენა, სადაც ინტერაქტივი გქონდა და ესეთ შეკითხვა დავსვით. როგორ აფასებთ არასამთავრობო ორგანიზაციების მოღვაწეობას საქართველოში? დადებითად უარყოფითად იყო პასუხები. უარყოფითად იყო 95%. მესმის ესეც არ არის ინდიკატორი, რა თქმა უნდა. არის ინდიკატორი. მე ვთვლი რომ ეს განცდა საზოგადოებას უკვე ეზიზღებათ. აი პირდაპირ შევიდეთ გეტყვით რომ საზოგადოებას აგრესია აქვს უკვე ამ
ამ ტიპის NGO-ებზე, რომლებიც წლების განმავლობაში ცდილობენ და პირდაპირ სატელიტები არიან ნაციონალური მოძრაობის. თავმჯდომარე აირაისი აღმოჩნდა, რომ არის ოფიციალურად დარეგისტრირებული საერთაშორისო აგენტი ნაციონალური მოძრაობის, ლობისტი. ეს კიდე საერთოდ სკანდალია და მე ვფიქრობ, რომ გლობალურად შეიძლება ამ ინსტიტუტის რეპუტაციას დაარტყას. პარალელურად არსებობს სხვა რეალობა და ვაშინგტონსა და თბილისის შორის, ოფიციალურ ვაშინგტონსა და ოფიციალურ თბილისის შორის არასოდეს არ ყოფილა ამ ნიშნულზე. პირიქით. დიახ, სწორედ. ამას თქვენ ამბობთ, ხო? მაშინ გამოსავალი რაშია? მე ვფიქრობ, რომ მე პირადად და გუნდში რამდენიმე კაცთან უკვე მქონდა საუბარი, პირად შეხვედრებში ცალკეული ჩინოვნიკი ვერ ახერხებს ამას და ეთქობა, რომ არ არის ესე მარტივი. მე კიდევ გვაქვს პატარა გეგმები ამ მიმართულებით, რომ დავარწმუნოთ და კარგად ვაჩვენოთ ეს ვაშინგტონს რა ხდება. თუ არ გამოვიდა ხერხით, მე არ გამოვრიცხავ, რომ საჯაროდ მიმართო ღია წერილით კონგრესს თუგნებავთ სენატს და თუგნებავთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას. და საჯაროდ აუხსნა რა ხდება აქ, რომ როგორ ხდება ის, რომ ამერიკის ინტერესებს, ამერიკული ფულით დაფინანსებული ორგანიზაციები ამერიკის ინტერესებს. რა თქმა უნდა, ახლა ნუ რა ის მექნება ეფორია და მეც არ დავიბარალებ, რომ ახლა ამერიკაზე ზრუნვით მისკდება თავი მაინც და მაინც ამერიკა ზესახელმწიფოა და უჩემოდა საკუთარ თავს ძალიან კარგად ართმევს თავის განვითარებას. რა თქმა უნდა, საქართველოა ჩვენთვის საფუძველი, რომ საქართველოს და ამერიკა საქართველოს ურთიერთობები ზარალდება ამ შემთხვევაში, მაგრამ მე კონკრეტულად მივწერე, ამით აღარ ვიტყვი, რომ საქართველოს ზარალდება ან საქართველოს და ამერიკის ურთიერთობები ზარალდება მათი ქცევით, არა პირდაპირ. ამერიკის ინტერესები, ამერიკის სახელმწიფოს ინტერესებს აზარალებენ ცალკეული ჩინოვნიკები, როდესაც ამერიკული ორგანიზაციების, ამერიკელი ამომრჩევლის მიერ დაფინანსებული ფულით აბსოლუტურად ამერიკის სახელმწიფოს საპირისპირო პოლიტიკას ატარებენ და საპირისპიროა, რა თქმა უნდა, ყველასთვის გასაგებია, რომ ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი არ ადარდებს ამერიკის სახელმწიფოს. ამერიკის სახელმწიფოს სტრატეგია არის პატარა პარტნიორი, მაგრამ გულწრფელი ჩვენი გუნდი განუხრელად იცავს ამერიკულ ინტერესებს და ვერც ერთ მაგალითს ვერ მოიყვანა, რომ ქართული ოცნების ვიღაც წევრი რაღაც ამის საწინააღმდეგოს ატებს. შეიძლება პატარა მნიშვნელობის, მაგრამ ჩვენ განუხრელად და გულწრფელად ვიცავთ და ვატარებთ ამერიკულ ინტერესებს. ამ ფონზე ამერიკის სახელმწიფოს საპირისპიროს აკეთებს ეს NGO-ები, რომელიც კარგად გაგებულია და ამის გავსი კვლევები. მე არ გამოვრიცხავ, რომ თუ კიდევ რაღაც დროში ვერ მოხერხდა ამაზე თქვათ რეაქციის მიღება, რომ ამერიკული ფულით დაფინანსებული ორგანიზაციები ამერიკის სახელმწიფოს წინააღმდეგ ქმედებენ, მე არ გამოვრიცხავ, რომ საჯაროდ ღია წერილით მიმართო კონგრესს, ან სენატს, ან ორივეს და პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რომ ესეთი სამწუხარო რეალობაა დღეს საქართველოში. ძალიან საინტერესოა. საფრთხეებზე გადავიდეთ, ბატონ ბიძინა. ესე იგი, ჩვენ მოვამზადეთ ერთი ვიდეო თქვენი გამოსვლა, მაგრამ სანამ ამ ვიდეოს გაჩვენებთ, ესეთი თქვენი ფრაზა მინდა შეგახსენოთ. ზუსტად, დაახლოებით 1 წლის წინ ნათქვამი. ვარწმუნებს საზოგადოებას, რომ მაქსიმუმ 1 წელიწადში ქვეყანაში ყველაფერს თავის სახელი დაერქმევა. ესე იგი, გავიდე 1 წელი და ვხედავთ გაუარესებას სიტუაციას. ვხედავთ ხმაურს რუსთაველის გამზირზე, ვხედავთ ერთხელ უკვე ვნახეთ 20 ივნისის, ესე იგი, გადატრიალების პირდაპირ მცდელობა, პარლამენტის შტურმის მცდელობა, ეხლა რაღაც ანალოგიურას, ვთქვათ, იმიტაციას, აი ამ რევოლუციური სიტუაციის იმიტაციას ვხედავთ. რა გაკეთდა ამ 1 წელიწადში? რა გაუმჯობესდა? კარგი მაგალითები მოიყვანეთ, ვთქვათ, როდესაც ამბობ, რომ 20 ივნისს ისენებ, 20 ივნისს ორი მხარე აქვს ოღონდაც. გასაგებია, რომ ამბობ ხილსგავსი რაღაც იგეგმებოდა, საკადრის პასუხი გაეცა. სამწუხაროდ დაზიანდნენ იქ მოქალაქეები, რომ წუხლის ყველა განვიცდით ამას და მეც მათ რიცხვში. მაგრამ ჩვენ მოახერხეთ სახელმწიფო ინსტიტუტის დაცვა. იმის იქეთ სამთვიანი აქციები და ესე შემდგომ და ნელ-ნელა გაიშიფრა და გამოვიდნენ რა უნდა და რისთვის არიან ესენი ქუჩაში. რას ითხოვენ და რას იცავენ. თუ გინდ იგივე პროპორციულ არჩევნებზე გინდათ პროპორციული არჩევნები, საერთოდ რეაქცია არ გაუკეთებიათ. და გამოიკვეთა, რომ მათ პროპორციული არჩევნები არ უნდათ, მათ სხვა რამ უნდათ. და მარტივი ასახსნელია რა უნდათ სხვა რამ, რომ ბელადი მათი დღეს მონებს ეძახიან, ასეთ შეურაცხყოფას აღენებენ სხვათა შორის ჩვენ თანაგუნდელებს და მათ რიცხვი პლენარულ სტოლმაზე რაც მე არ ვთქვი. მონებს ეძახდნენ. და ამან გადაძლია როგორც ჩანს და დაგვინგრიეს ის მყიფე ერთიანობა რაც მე მქონდა გუნდში და დააზარალეს. ამ დროს სწორედ რაც მქონდა თვითონ, აი როგორც მქონდა თვითონ დალაგებული. როგორებიც იყვნენ თვითონ, ერთ-ერთზე მოგვაწერენ ჩვენ. როგორც გქონდათ ბელადისადმი მიმართება, ერთ-ერთზე მოგვაწერენ ჩვენ, თუმცა მსგავსი არ არის.
კიდევ ერთხელ ვაჩვენე, არ მოსწონდათ რომ ივანიშვილი ყველაფერს წვეწდეს, არ იყო არც მაშინ, არ არის ახლა არც დღეს. ჩვენს გუნდში დემოკრატია, ვერცეთ მაგალითს ვერ დამისახელებენ. უამრავი ხალხი გავიდა გუნდიდან ჩვენგან დღეს და გვაგინებენ მათი პრობლემაა ეს, არის ჩვენი. და ნახოთ და გაიხსენონ ჩემი დიქტატორული ქცევები. ვერცეც ვერ გაიხსენებენ. მე ბუნებით დემოკრატი ვარ, ოჯახი იქნება თუ გარეთ იქნება და გუნდშიც სწორედ ეს დამოკიდებულება მაქვს. ეს მოხდა ეხლაც. წმუნებულება ფაქტები ქონდათ, ვერ დავარწმუნე, ვერ შემოვაბრუნე და მოხდა როგორც მოხდა. პროპორციულ სისტემასთან დაკავშირებით მაქვს, მაგრამ თვითონ რას აკეთებინებდა ეს ბელადი და რა გააკეთეს, გინდაც კანონმდებლობასთან დაკავშირებით, გინდაც კონსტიტუციასთან დაკავშირებით და ზოგადად. ისე მას მისტირიან. ისე ვის კარნახობს იქედან, ისე ნაძარცვი ფულით რამდენიმე კმარა და რაღაც სახელები დაარქვეს და დარბიან ეს ბავშვები ქუჩაში, ეს სერცხვილი. ისევ იმ ერთი კაცის კანონით ეს აქ ვერ მოვა. 4 თუ 5 პროცესი მიდის, ერთი დასრულდა უზენაესის დონეზე და მისჯილი აქვს მაქვს. ის დამნაშავედ არის ცნობილი ქართული კანონმდებლობით. არც პროპორციული შვილის მაგას არ შეიძლება არანაირი სისტემა არ უშვილებს და ეს გუნდიც თავის ბელადისთვის იხსვის ისევ ეს გამოიკვეთა და ყველაფერს თავის სახელი ამიმართებით ესიც ეხლაც რასაც ჩვენებიან ქუჩაში რა ფორმითაც და დაჟინებით თვითონ არა ჩვენ პროპორციული გვინდა სხვანაირად სამართლიანი არჩევნები არ იქნება არა და 9 წელიწადი თვითონ პირიქით იქონდა დამოკიდებულება მაჟორიტარებისკენ იხრობოდნენ უფრო რომ არ გაგვაგონო ბელად თქვა მათმა რომ მაჟორიტარებს შეეხოთ აი ეს ხალხი აი ეს მოხდა თუ გნებავთ ყველაზე კრიტიკული რაც თქვენ თქვით საპირისპირო თითქოს ჩემი დაპირებისა რომ დაპირდი ერთს და ხდება მეორე არ ხდება მეორე ამ მეორეს თავისი სახელი აქვს და ეს კარგად უნდა დავინახოთ დგანან ვერაფერსაც ვერ შვებიან საკუთარ თავს ამჟღავნებენ და აზიანებენ მხოლოდ აზიანებენ იმ მიმართებით რომ ვისაც არ ქონდა დანახული ეხლა ისინიც კარგად ხედავენ ვინ არიან ესენი რომ ამათ სიცრუისა და ძალადობის მეტი არაფერი არ ქონიათ და დაჟინებით ითხოვენ რომ ჩვენ უნდა მოვიდეთ როგორ უნდა მოვიდნენ აი 1 გრამი 1% შანსი არ აქვს დაჟინებით ამას აკეთებთ მათინებაა დემოკრატიულობას ჩვენ ვიცავთ გამოხატვის უფლებას ვიცავთ და დავიცავთ მომავალშიც დავიცავთ სუფთა ხელებით არა ისე როგორც ესენი იცავდნენ მათ დაერქმავთ ის სახელი რაც არიან თვითონ და ვისაც არ ქონდა კარგად გაცნობიერებული ისინიც გააცნობიერებენ რა არის ნაციონალური მოძრაობა ეს ხდება არა მარტო ერთი მიმართულებით ეს ხდება მრავალი მიმართულებით გასაგები აბა ნახეთ რამდენი სასამართლოა ვისაც არ მოწონს თქვა რომ ასე დანაშაულია იმ წუთში აღარ რაღაც ახალ პარტიას და იწყებს ბრძოლას ხელისუფლებაში მოსვლისთვის დუღილი ეს პროცესი გამძაფრდა შეიძლება ვთქვათ მაგრამ ნახეთ ამავდროულად როგორ კულტურულად როგორ დემოკრატიულად სახელმწიფო ახერხებს რომ დაიცვას ფასეულობები აი ეს მოხდა და გარდა ამისა მოხდა ის რომ პირდაპირ მნიშვნელობით ქართულმა ოცნებამ უკვე რამდენიმე თვეა 7-ზე მეტია გავიდა მოსახლეობასთან და მუდმივად გვექნება ეს პროცესი. ის რაც ხდებოდა არჩევნების დროს და მხოლოდ არჩევნებიდან არჩევნამდე გვახსენდებოდა საზოგადოება და 3 თვის განმავლობაში გაიშლებოდნენ გუნდი, ჩადიან ხალხს ელაპარაკებიან. მუდმივი პროცესი დაიწყო ჩემი განცხადების შემდგომ. სწორედ მობილიზაცია გავაკეთეთ, როდესაც ეს განცხადება გამოქვეყნდა ჩემი რომ 1 წელიწადში ჩვენ საზოგადოებასთან ხიდს აღვადგენთ და პირდაპირ დისკუსია დავიწყეთ საზოგადოებასთან. ყველა პროცესი ქართული ოცნების პოლიტიკური მოღვაწეობის იქნება საარჩევნოს მსგავსი. ჩვენ ამ პროცესს აღარ შევაჩერებთ. მუდმივად გვექნება კომუნიკაცია, მუდმივად გვეცოდინება საზოგადოების აზრი. მათი გაჭირვება გასაგებია, რომ ჩვენ ყველაფერს ვერ გავაკეთებთ და ერთ დღეში ვერ გავაკეთებთ. თუმცა უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტები გვაქვს. ყველა მიმართულებით კიდევ ვიმეორებ, რომ საქართველოს განუხრელად სწორი მიმართულებით ვითარდება. მაგრამ ის დონე რაც ჩვენ საგვაქვს დღეს და ევროპა შევადაროთ ეს ხვალ ზეგ და ვერც 10 წელიწადში ვერ მოხდება ეს პრინციპში ეს შეუძლებელია რომ 10-ჯერ მეტი ეკონომიკა რაღაც 10 წელიწადში ამოკაჩო და დაეციოს მაგრამ ჩვენ გვექნება მუდმივი ურთიერთობა საზოგადოებასთან მუდმივი განმარტებები იმ დონეზე რომ გავაცნოთ რა არის ბიუჯეტი როგორ ყალიბდება ბიუჯეტი როგორ უნდა დაიხარჯოს რა პრიორიტეტები აქვს და ესე შემდგომ ზოგჯერ მათგან მიღებული რჩევები გაცილებით ძვირფასია ვიდრე მთავრობის ან პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებები და აი ეს კომუნიკაცია, პირდაპირ კომუნიკაცია გაგრძელდება საზოგადოებასთან და ქართული ოცნება განუხრელად, რაც დავიწყეთ ჩვენ და დავაფუძნეთ, მუდმივ პროცესში ვიქნებით ჩვენ, მუდმივი საარჩევნო პროცესი გვექნება ესე რომ ვთქვათ, ის რასაც ვარქმევდით საარჩევნოს და დავდიოდით და ხალხს ველაპარაკებოდით, ჩვენ ამ პროცესს არ შევწყვეტ არც არჩევნებამდე და არც არჩევნების შემდგომ. და მაქსიმალურად ხარებ-ხარს უნდა შევუდგეთ, ჩვენ უნდა გავერთიანდეთ. უნდა გავერთიანდეთ, რომ დავძლევთ ეს პრობლემები და არა მუდმივ
დაპირისპირებაში ვიყოთ. ახლა შეგოთავენ ელჩები ჩვენი, რომ აი თქვენი განცხადებებით და თქვენი ქცევით ეს დაპირისპირება რაც არის კიდევ უფრო გძაფდება. ჩვენი ქმედება როგორც არ უნდა იყოს, როგორც მე ვხედავ და ძალიან ბევრი საზოგადოებაში ამას ამჩნევს, ამათი ხასიათის შეცვლა მე მგონი არ გამოვა ეს ხი. ანალიზის გაკეთების უნარი არ აქვს, ტრაგედია რომ ანალიზი ერთი ჭკვიანი კაცი არ აყავს. აი კიდევ ერთი მიმართულებით განვითარდებოდი. გასაგებია თვითონ რაც გააფუჭეს ჩვენს უაბრალებელი. ყველაზე მძიმე რაც გააკეთეს 2008 წლის. ტერიტორიები 20% დავკარგეთ, ამდენი ჯარისკაცი დაგვეღუპა, ამდენი პოლიციელი დაიღუპა, ამდენი გადასახლება მოხდა, 4 მილიარდი ვისესხეთ რომ ჩაგვესახლებინა ჩვენი დევნილები. ეს 4 მილიარდი ყველაფერს თავი დაანებო დევნილების გაჭირვებას ბიუჯეტს აწევს დღეს ზურგზე. ჩვენ რაც ვისესხეთ განუხრელად სწორი მიმართულებით ხარჯავთ. ის 4 მილიარდი დღეს ბიუჯეტში ვალათ აისახება ჩვენმა გუნდმა უნდა გაისწოროს. ის ეკონომიკას არ მოხმარებია. ის უბედურებას მოხმარდა, რომელიც თავს მოგვახვია პირდაპირ მნიშვნელობით ნაციონალურ მოძრაობამ. პირდაპირ მნიშვნელობით ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ რუსული ჯარი შემოეყვანათ აქ. ყველა არ იფიქროს ახლა ვინმე რომ რუსეთის ქმედება გავამართლო ერთი გრამითაც კი მათ თავის წილი პასუხისმგებლობა აქვს და ჩვენ ყველა მიმართულებით ვითხოვთ პასუხს მათგან, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობამ ყველაზე დიდი დანაშაული რაც ჩაიდინა, სწორედ ეს იყო. ტერიტორიების, ოკუპირებული ტერიტორიების 20%. აბანახეთ ახლა რამდენი ახალგაზრდები დადიან არა ოკუპაციას და მოდიან ქართული ოცნების ოფისთან. ვითომც ქართული ოცნებამ გააკეთეს ყველაფერი მარტო რაც გააფუჭეს. ჩვენგან არა ოკუპაციას ნიშნავს არა მიშას. მაგრამ ყველაფერი შემოტრიალებულია. ნახეთნიკა გაიხსენია, აბა. თანმიმდევრულად აღარ გავიხსენებ, ხო მარტო 26 მაისით დავასრულოთ, ხო? აბსოლუტურად მშვიდობიანი მიტინგი, ჩაუკეტეს ყველა გასასვლელი. 4 ადამიანი რაც ოფიციალურია და ბევრი კიდევ დაკარგულია დღემდე. მოკლეს, უამრავი დაასახირჩეს, რომელ თვალზეა, ვინ დაითვალა, რამდენ ადამიანმა დაკარგა თვალი. სად დაითვალეს ეს? დაასახირჩეს სიკვდილამდე ცემეს უამრავი ადამიანი. ამის მერე შეზღუდულ შესაძლებლობათა საზოგადოებას ნაწილმა გაბედა ქუჩაში გამოსვლა და თავისი ეტლები თავზე დაამტვრიეს. და ქუჩა დაკეტეს, აკრძალეს. ქუჩაში გამოსვლა აკრძალულია. წარწერები არ იყო, მაგრამ იმასაც გააკეთებდნენ ალბათ რომ დაცულოთ კიდევ. აკრძალა ქუჩა და ეხლა კრებითი ნიშა დგას. ეხლა ნახეთ, იგივე ხალხი, ნახეთ. როგორ აფეთიშებს იმ დემოკრატიულ ღირებულებებს, რაც ჩვენ საზოგადოებას მიეცით და როგორ იყენებენ, როგორ გამოიყენონ. კანონის პარგლებში დაადგნენ რამდენის უნდათ და იყვნენ სადაც უნდათ, მაგრამ კანონი დაიცვან. აი იმერთ წელიწადში რა იცვლება, რომ ვაჩვევთ, რომ კანონი უნდა დაიცვა. არა პიკეტირება გვინდა, არა ჩვენ პარლამენტარები არ უნდა შევიდნენ. ვითომ მათ უნდა გადაწყვიტონ, ამ 2000-მა კაცმა უნდა გადაწყვიტოს ეს როგორ უნდა იცხოვროს ქვეყანამ და არა არჩევნება. არა არჩევნები არ უნდათ ამათ. ამათ უნდათ არჩევნებამდე რაც ამბობხი, რომ როგორმე ბელადს გზა გაუხსნან. არ მოხდება და რას ვამბობდი რომ რაშია ტრაგიზმი ჩვენი 9 წელიწადიც რაც მოხდა კარგი დავანებოთ 9 წელიწადს თავი რაც მოხდა აი დღეს ნახეთ მათი ქცევები მათ რო ერთი ჭკვიანი კაცი ყავდეს გუნდში ერთ ხასიათზე მორგებული გუნდი როგორ მოგროვდნენ ერთი ჭკვიანი კაცი რო ყავდეს და ფსიქიკაზე ანალიზი გააკეთოს ვინმე ანალიზი მათ ვინმე გაუკეთოს რომ შეუძლებელია თქვენ რომ ხელისუფლებაში მოხვიდეთ შეუძლებელი მე ვარწმუნებდი კიდევ სააკაშვილს, როდესაც უგახსოვს პირველად რომ ავედი მის რეზიდენციაში, ძალიან მოკლე შეხვედრა ჰქონდა. ეხლა რა პოზაში ხდება და როგორ იჯდა მოგუნტული, თქვა მაგაზე აღარ საუბრობ, ჩაის ვერ სვავდა და მე გაუნელე ჩაიდა და ვალე აწიეთ აი მეთქი მიშას ვეუბნები. აბა რამდენი კარგი შევა მომიცია შენთვის, გაიხსენეთ ხო, ერთს თუ ვერ გაიხსენეთ, რომ რაღაც არა შენთვის ვაკეთებდი და ქვეყნისთვის. ეხლა მოგცემ საუკეთესო რჩევას და გასწორდა წელში. ეხლა შენ რო გამოხვიდე მეთქი, ხალხს ბოდიში მოუხადო, რომ მე გუწფელად ვცდილობდი ჩემი ქვეყნის განვითარებას. რაღაც გამომივიდა, რაღაც არ გამომივიდა. არ გახდა მოსაწონი საზოგადოების. მე გუწფელად განიცდი ამას. მოვიდა ახალი გუნდი. მე მათ ხელს აღარ შეუშლი. დავწერ დღეს განცხადებას და გადავდგები. გარწმუნებ მეთქი მიშას უთხარი. შენ პოლიტიკური იმუნიტეტს შეენარჩუნებ და პოლიტიკაში დარჩები მეთქი ამ განცხადების შემდეგ, მაგრამ მაგის გაგების უნარი მას არ ქონდა. და სწრაფადაც მივატოვე. თქვა რომ საერთაშორისო თანამეგობრობას მე ვერ უღალატებ, რომ გადავდგეო. ვითომ სხვა მიზეზი არ ქონია რა. საერთაშორისო თანამეგობრობა შენ რო დაგირეკავო, 5 წუთის მერე მე დამირეკა იმან, ვინ შენ დაგირეკავო და მიდღე ფეხი არ მოიცვალა აქედან. მოკლედ, აი ესეთი ანეკდოტური იყო. არ აყავს ადამიანი, ვინც ანალიზს გაუკეთებს, რომ შეუძლებელია თეორიულადაც კი. 0% ალბათობა, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მოვიდეს. რაღაც დაბნეულებები ჰქონდა საზოგადოებას. თუ გინდეს დაბნეულებები გამოიწვია იმანაც, რომ მე გუწფელად მოვედი, როგორც თქვი, ერთ წელიწადი მოვალ, გავუშვებ წავალ, წავედი, სანამ წავედი, თქვა, შეიცვალა ერთი პრემიერი, შეიცვალა მე პრემიერი, გარკვეულწილად გუნდი დაზარალდა, მომიწია შემოbrunება, დიდი ვაკუუმი გაჩნდა, მათ მოახერხეს ისევ ახალი ენერგიის და ახალი სისხლის ჩასხმა ანაცებმა ამ ფონზე, რომ ქართული ოცნებამ
მე დავაბრუნდი და ეგრე აღარ იქნება ხო. წელიწადი გავიდა, რაც თქვი და წელიწად ნახევარიც გავიდა იმის შემდგომ და განუხრელად გუნდი იქნება სტაბილური, ქართულ ოცნებას ხავს ძალიან ღირსეული წევრები დაკომპლექტებულია, 10 შეხვედრა მქონდა მე რეგიონალური. საოცრად შეცვლილია გუნდი. აბსოლუტურად განსხვავებულ გუნდებთან მქონდა შეხვედრა. 10 რეგიონული შეხვედრა ჩავატარია 5 დასავლეთში, 5 აღმოსავლეთში. იმ ფონზე რომ პროპორციული არჩევნები უფრო რთულია და მოტივაციას უკეთებდი გუნდს. და მინდოდა რომ აი რაღაც სტიმული მიმეცა, იქიდან მივიღე სტიმული რომ ნახე გუნდი. იმდენად თვითდაჯერებული. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გახსოვთ რომ ისევ ჩვენი ინიციატივით ძალიან გაღრმავდა საქართველოში. ადგილებზე მართვა ცენტრიდან ზოგჯერ არაეფექტურია და მახსოვს თავში როგორი დამნებულები იყვნენ. ერთ-ერთ დამგებელი რომელსაც ეწერა რა უნდა გაეკეთებია და რაღაც საქმის გარჩევა თქვა, აი თუ მომცემთ უფლებას ბატონო ბიძინა თქვენ პირადად მე ამას არა მე ვთქვა შენ გიწერია ესა და ის უნდა გააკეთო მე რა შუაში ვარ. დღეს ეს არავის აღარ ჭირდებოდა. თვითდაჯერებული გუნდი მოდიოდა, თითოეული რეგიონალური გუნდი აბსოლუტურად შეუძლია თითოეულმა მართოს სახელმწიფო. გუნდები ჩამოყალიბდნენ, გამოცდილება მიიღეს, კარგი კომპლექტაცია არის. ამ ფონზე რა ნაციონალური მოძრაობა, ისი ნაციონალური მოძრაობა. კიდევ გეუბნებით რომ ის გაუგებრობები რაც ჩემი გულწრფელი ქცევით. მე არასდროს შიგნით რასაც მომოვდი, მოდამ გარეთ გამომქონდა იგივე. რაც თქვი რომ მე მოვალ და ავამარცხებ ნაციონალურ მოძრაობას, გავუშვებ სააკაშვილს და წავალ. თქვი და გავაკეთე. ამას გულწრფელად ქრობდი. იმის მერე გულწრფელად დავარწმუნე ჩვენი პარტნიორების ამერიკის შეერთებული შტატები და მითხრეს რომ დაგილაგებთ გულს ნაცვლად ამათ ნახელად კრიმინალებისა და განუხრელად ამერიკული ინტერესები იქნება დაცული და მთელი გუნდი დღეს ვერავინ არ მიპასუხება. მთელი გუნდი ქართული ოცნების არის პროდასავლური. ზურყვილად იბრალებენ ახლა გარკვეული ჯგუფები, ესენი პროდასავლელები არიან. გვარებს არ დავასახელებ. რა პროდასავლელები არიან? პროდასავლური უნდა დაგერქვას მაშინ, როდესაც ახორციელებ პროდასავლურს ეს ადამიანის უფლებებზე მორგებული კანონმდებლობა და ინსტიტუტებია. ამ ფორმით ქართულ ოცნებასთან ვერავინ ვერ მივა, შესადარად ვერ მივა, ვერავინ იყვნენ ხელისუფლებაში, რომლებიც პროდასავლურობას იბრალებენ და რეალურად ფსევდოლიბერალურ იდეოლოგიაზე დაფუძნებული რაღაც ახალი ტიპის დიქტატურა მოუახვიეს თავს. და ჩვენ ქართული ოცნების მოსვლის შემდგომ ყველა ინსტიტუტი იკრებს ზალას და დემოკრატიულად, ევროპულად ადამიანის უფლებებზე მორგებულად ვითარდება და იკრებს ზალას. შესაბამისად, ვერც ერთ პირად შეხვედრაში ვერავინ ვერ გამოხატავს, ვერც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ვერც ევროპიდან ჩვენი სამეგობრო ეჭვებს ვერ გამოთქვას, რომ მთლიანად ქართული ოცნება და სწორედ ქართული ოცნება არის ყველაზე პროდასავლური გუნდი. პროდასავლურობა ჩემთვის პირველ რიგში არის პროდასავლური ფასეულობების გაზიარება და დაფუძნება, რასაც ჩვენ მივისწრაფით განვითარებული ევროპისკენ და განუხრელად ვაფუძნებთ ადამიანზე მორგებულს, ადამიანის უფლებებზე მორგებულს და დაფუძნებულ ინსტიტუტებს. ამას ქართული ოცნების გარდა გაიხსენეთ და ნახეთ. ნაცებს თუ ამის გავსე რამე გაუკეთებიათ და რაც შეეხება ინტერესებს. ნაცებს ჰქონდათ გულაგი და ირქმევდნენ დემოკრატიის შუქურას. აი ამით მინდა და გეძახენ უნიასობას. კი ბატონო, ყველაფერს პირიქ. აი ამას ვამბობდი სწორედ. ერთი ჭკვიანი კაცი როგორ არ გაჩნდა, ამათ აუხსნას. ეხლა აი ტრაგიკული სიტუაციაა. თელ საზოგადოებას ხო აწვალებენ. მე არც ის არ მომწონს რომ ესენი პირდაპირ კედელს თავს ურტყავენ. შანსი არ აქვს ღამეებს ათენებენ, რაღაცებს ერთმანეთს ამაგრებენ, ერთმანეთს ატყუებენ რომ დღეს არა ხვალ მოვალ. შანსი არ აქვს. ამ დროს მიდიან ვაბანკში. ვიდიან ვაბანკში უზარმაზარ ენერგიას ხარჯავენ, ზარალდებიან. ზოგი 2 დღით მიდის, ზოგი 1 კვირით მიდის ეხლა სამ ახალგაზრდებს უწევს დაპატიმრებას. ზოგს პატარა ტრამვა აქვს, ზოგს უარესი ტრამვა აქვს. ზოგი წლობით იხდის და კიდევ ბერს მოუწის მოხდა. მაგრამ თავგანწირულად მიდიან. ტრაგედია ამ საზოგადოების რომ ვერაფრით ვერ გაიგეს. ერთი ჭკვიანი კაცი რომ ჩაჯდეს მაგათ ანალიზი გაუკეთოს. ნუ ურტყავთ კედელს თავს, არაფერი არ გამოვა. ჩემთვის ესეც დასანანია, არ იფიქროთ რომ ნაციონალური მოძრაობა რაღაც უნდა მოუხერხოთ და სადაც უნდა გადავყაროთ. არა, ესენი ჩვენი თანამოქალაქეები არიან. ჩემთვის სამწუხაროა იმათი გადახილი, თქვა თავი და დაზარალებული და ტყუილად გადაყრილი, ფუჭად გადაყრილი გონება თუ ძალა და ენერგია. ბატონო, ეხლა უნდა გაჩვენოთ ერთი ვიდეო, სადაც თქვენ ამბობთ ფრაზას, რომელიც აი როგორც კამერტონმა ეგრე განსაზღვრა, ესე იგი რაღაცა რეგისტრი, მთელი ამ 7 წლის. მოდი ნახოთ ეს ვიდეო და მე დაგისვათ შეკითხვას. მოგესალმებით. ჩვენი დღევანდელი შეხვედრა გახლდათ გაგრძელება იმ ჯანსაღი პოლიტიკისა, რომელიც მე და ჩემმა გუნდმა შემოვიდანეთ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. ის რომ მე და ჩემმა გუნდმა მოვახერხეთ და შევქმნით პრეცედენტი საქართველოში პირველად
დემოკრატიული გზით ხელისუფლების შეცვლისა ეს საქართველოს ისტორიაში აუცილებლად ღირსეულად მოიხსენიება. ის რომ ჩვენ მოახერხეთ მთელი წლის განმავლობაში ყველა უღირსო ქცევას ჩვენი ოპონენტების მხრიდან ღირსეულად პასუხობდით, სწორედ ეს გახლავთ დღევანდელი შეხვედრის მიზეზის და გაგრძელება მისი. ჩვენს ოპონენტებს ვაცხადებით და ვაცხადებთ დღესაც მოექცევით არა ისე, როგორც იმსახურებენ, არამედ ისე, როგორც იმსახურებს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქართველი ხალხი, ჩვენი საქართველოს მოსახლეობა, ჩვენი კულტურა. აი ეს გახდათ დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზეზიც. ჩვენ ოპონენტებს მოექცევით არა ისე, როგორც იმსახურებენ, არამედ როგორც ამას იმსახურებს ქართულ კულტურას. დანობთ ახავს. აი თავარი რაც უნდა აი ხო დააბრუნოთ, გადავახვევთ ყველაფერი. ისევე მოიქცეოდი და სწორია ეს არის ერთადერთი და მიუხედავად იმისა, რომ ესენი ვერ სორდებიან და ამაზე მქონდა წუხილი სწორედ რომ ვერაფრით ვერ აკეთებენ ანალიზს, რა თქმა უნდა, ესევე უნდა გავაგრძელოთ, მაგრამ თავარს მინდა ხაზი გავუსვა. რა თქმა უნდა, ჯერ იქ ასვლა, თქვა, ჩემთვის დაძაბული იყო, მე მასთან შეხვედრა და დაждდომა, რომელიც რაფად დავასრულე. აი 4 შვილს დავიფიცებ, რომ არ ვიცოდი რა უნდა მეთქვა მიკროფონთან რომ მივედი. აი ეს არ აქვს მათ, მაგრამ გულწრფელად ამომივიდა ის, რაც ბუნებრივია. ქართული კულტურა გავიხსენე, სიყვარული ქვეყნის ესაა სწორედ. სამშობლო ქართული კულტურა გავიხსენე, რომ ესენი ჩემი თანამოქალაქეები არიან და მათ უნდა ჩვენ ღირსება გავიხსენე. და ამ სიტყვებით დაიბადა კოჰაბიტაცია. აი თქვენი ამ ფრაზით დაიბადა კოჰაბიტაცია. რომ მოვიდე, ხელი რა ვთქვა, თავში მიტრიალებდა და წამოვედი და მივედი იქ. არა, განწყობა და განცდა რო არ მქონებოდა, ეს სიტყვები არ ამოვიდოდა თავისით. წესით ახლა ჩვენ ამ გადასახედიდან პოლიტიკოსი უმყოფილიყავი მე, იქ რა თქმა უნდა დალაგებული წინადებით უნდა ავსულიყავი. თუ უნდა წინასწარ წოდნებოდა და ხო გადაწყდა რომ ავდივარ, არა? დალაგებული უნდა მქონებოდა რა უნდა ვთქვა რომ გამოვალ. 4 შვილს ვიფიცებ რომ აი რომ მივედი მიკროფონთან, აბსოლუტურად არ მქონდა თავში არაფერი, მაგრამ ბუნებრივად განვითარდი და მივედი იქ სადაც მივედი. აი ეს არის ის რაც მათ არ აქვთ. აი თითქოს რაღაც გენეტიკური ძაფია გაწყვეტილი თუ რა არის აი ეს. აი სამშობლო სიყვარული მაქვს, რა თქმა უნდა და ამას სულ არ ტრაბახობ ამით. ახლა ყველაზე მარტივი ახლა კაცს ხეცებს აქვთ ეს სადაც იბადებიან ბუნაგის გვერდით და ირგვლივ ბილიკებს ერთბიან და სხვას არ უშვებენ. პატრიოტიზმი სამაყო არასდროს არ უნდა იყოს პრინციპში, თუმცა დღეს ისე დაგნინებულია ეს ცნება რომ შეიძლება სამაყოც გახდეს. მე ვამბობ იმას რომ სამშობლო ქვეყნის სამართავად რომ მოდიხარ და სახელმწიფოებრებას იჩემებ, თუ ის არ გიყვარს არაფრით არ გამოგივა და არც გამოუვიდა და მე მგონი საფუძველი ამის ეს იყო. აი გიგალორთი პანიზონმა შეკითხვა დაუსვა პრეზიდენტს, მოქმედ პრეზიდენტს, რომელიც იყო პიკში თავისი შემოქმედების. ეს არ იყო სააკაშვილი დაგნინებული მაშინ. ერთადერთი კითხვა მაქვს ჩვენს პრეზიდენტთან, უყვარს თუ არა მას თავისი ქვეყანა. მე მგონი აქ არის დიდი პრობლემა ჩადებული ძალიან. და მე ახლა არ ვიჩემებ რომ ძალიან რაღაც ვირფასია ეს, ყველას უნდა უყვარდეს და არაფრით არ მგონია რომ სხვაზე მაღლა ვდგავარ. ნებისმიერ მოქალაქეზე იმით რომ ჩემი ქვეყანა მიყვარს და ჩემი სამშობლო მიყვარს. აი მან მათქმევინა მეთქი ეს, ბუნებრივად მოვიდეს, დამოკიდებულება რომ გაქვს დამოკიდებულება. ის როგორც არ გინდა და სიზმარში ხარ თუ რომ გაგაგვიძონ, თავისით მოდის და ბუნებრივად მოდის. და ამათ რო ხედავ, ზოგჯერ გონია რომ აი როგორ დააზიანონ, როგორმე ამან, ზოგჯერ ესეთი დამოკიდებულება გიჩნდება და იმიტომაც როცა გავიხსენე ეს NGO-ებიც ამათთან პარალელში მიდიან, შემთხვევით არ აქვს ხალხს აგრესია მათზე. და ამ დროს პირიქით უნდა იყოს. ეს რა თქმა უნდა ტრაგიკულია და თქვენ შეკითხოს ვერ უპასუხე ახლა რაზეც შეკითხვა ესეთი იყო, ესე იგი იგივე უარეს მდგომარეობაში ვართ, ხო? ესე იგი არსებობს თუ არა საფრთხე მეორეჯერ გამეორებით წელზე წასვლის და გადატრიალების. კარგი კითხვაა და ის რაც პირველი ნაწილი იყო თქვენი კითხვის კოჰაბიტაციით ხო არ აი ამ თქვენი ფრაზით, რომელმაც განსაზღვრა კოჰაბიტაცია, ხო არ მოვედით ჩვენ აქ. აი ნახე რა კარგია გამონათქვამი ისე, ზოგი ჭირი მარგებელია. ახლა ის რომ ესენი ესე იქცევიან, ჩვენ სწრაფად ვახერხებთ გავაცნობიეროთ და განვითარდეთ. ის რომ ჩვენ ევროპაში შესვლა გვინდა, ევროპელებმა ასლეულები აშენეს ეს ინსტიტუტები და ეკონომიკაც და არიან ესეთები დღეს როგორებიც არიან. ჩვენ უნდა ტემპები დავაჩქაროთ ამ მიმართულებით. რაც შეეხება დემოკრატიულ აღშენებლობას, ვახერხებთ და კანონის ჩარჩევებში ვაქცევთ მათ ქმედებას. ამით რა თქმა უნდა საზოგადოება უფრო სწრაფად განვითარდება. და აი ზოგი ჭირი მარგებელი ეს მაქვს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ესენი აზარალებენ ბევრს, ქვეყნის განვითარებას აფეხებენ თქვა, გარეთ იმის უახავენ და ცდილობენ ყველანაირად ეს გააკეთონ. ნახეთ, მთელი ძველი სამეგობრო წამოწიეს ახლა, რაც ყავდათ და
დღეში ერთი ან ორი კაცი აკეთებს განცხადებებს და უნდათ ლამის არის ტრამპს მოთხოვეს ვიღაცებმა გამოვიდნენ ტრამპმა უშველოს რას უნდა უშველოს კაცო ვის უნდა უშველოს არც ერთი პოლიტიკური პარტია არ არსებობს რომ მსგავსი არ მოსვლოს არაფერი არ მომხდარა ჩვენ არანაირი კანონი არ დაურღვევია ქართულ ოცნებას არაფერი არ მომხდარა საკუთარი თავი დააზიანა და თუ ამორჩეველს აქვს მასე გაღიზიანება არჩევნებში მიიღებს ამაზე პასუხს მორჩა თემა ნახე რომ როგორც ცდილობენ ეს აიყვანონ სადღაც აიღო რომ რაღაც აშინელება მოხდა საქართველოში დღეს და უხმობენ ყველას აგმონდა გაანადგურონ აი განადგურებენ მაგრამ ამ დროს საკუთარ თავს და მომავალს ინადგურებენ და ჩვენ კარგად ვხედავთ და ამის საფუძველზე აი როგორც რომ სპეციალური ტრეინინგები ჩაატარო და მოიყვანო გამოსაცდელად ისე მოვიდნენ როგორი არ უნდა იყოს და როგორ არ უნდა მოიქცეთ და ამ ფონზე ჩვენ როგორ უნდა მივექცეთ და როგორ უნდა მოვექცეთ ასეთი გამძაფრებული ქცეების დროსაც კი აი ამას ვაჩვენებთ და დემოკრატიული მეთოდებით მელჩებს შევხვდი არაერთჯერ კითხვა არ აქვს არავის ვერავინ ვერ კითხულობს იმას რომ ჩვენ დემოკრატიული ჩარჩოები დავარღვიეთ და რამე ისეთი გავაკეთეთ აი ეს არის პასუხი მაგის რომ რა თქმა უნდა ესე უნდა მოვექცეთ და რა თქმა უნდა ამის საფუძველზე შეიძლება დემოკრატიული ინსტიტუტების დაფუძნება უფრო სწრაფი ტემპებითაც მოხდეს რომ მაგათ რო უყურებთ ესე არ შეიძლება ესენი რო არიან და მას უნდა უპასუხო კანონით და მხოლოდ კანონის პარაგრაფებში უნდა მოვახერხოთ და თანაცხოვრებაც მოვახერხოთ გადატრიალების გამეორება იქნება თუ არა საფრთხე ამას თქვენ აღიარებთ არა საფრთხე ეხლა ნიკა რაღაც ამ შეკითხვას მისვამთ ეს იგი კიდევ არის საზოგადოებაში განცდა მე გუნდში მქონდა გარჩევა სოთაშორის 20 ივნისის მოვლენებისაც და იქ გამოთქვავდნენ ზოგიერთები რომ აი შეიძლებოდა თი გაერღვიათ პოლიციის კორდონი და შეიძლება ესენი იქ შესულიყვნენ და ესე შემდგომ მაშინაც რომ შესულიყვნენ უარეს მიიღებდნენ ისე თვითონ. რა თქმა უნდა დაზარალდებოდა ქვეყანა და მათ დააზარალეს ქვეყანა გარკვეულწილად, ნახეთ ტურიზმის თუ ინვესტიციების და ესე შემდგომ ეს თავისთავად პოლიტიკური სტაბილურობა განსაზღვრავს ეკონომიკურს და ეს საფუძველი ყველანაირი ტიპის განვითარების და რა თქმა უნდა ეს სუდია რომ ამდენი ქუჩა ეს სუდია მაგრამ თვითონ მათ რამდენად აქვს შანსი ამის გაცილებით უარეს მიიღებდნენ. ესენ და იქშივე ჩავიჭერდით პარლამენტში ყველას. მათ ვერაცნობიერებენ აი ანალიზი რომ გითხარით ერთი ჩვენი კაცი რომ მყავდეს და ანალიზი გააკეთო. შევარდნაძის დროს ადარებენ. შევარდნაძე იყო ასაკში შესული, არ ყავდა გუნდი თვითონ, დაღლილი იყო პოლიტიკისგან და ესე შემდეგ კიდევ სხვა რაღაც. და ესენი მოვიდნენ ამ ფონზე მართლაც გაყალბებული არჩევნების ეჭვი რაც იყო ის იყო საფუძვლიანი და ამ ფონზე და მოახერხეს ის გუნდი მობილიზებული მოვიდა მხარდაჭერილი და გააკეთეს რაც გააკეთეს რევოლუცია სახელმწიფო გადატრიალება. ჩვენ დღეს ყავს ძალიან ძლიერი გუნდი. მე მგონი არც ლიდერად არ ვარ ცუდი. ყველანაირი რესურსი გაგვაჩინია მაგაცე მეტი. აი რომც მოეხერხებინა და შესულიყონ პარლამენტში, უკეთეს შემთხვევაში მიიღებდნენ ვადამდელ არჩევნებს და წააგებდნენ პირდაპირ. რომ დაივიწყებდა ხაზს გადაუსხობდა ქართული საზოგადოება საერთოდ. ჯერ ერთი ვერ მოახერხეს, მომავალში კიდევ უფრო ვერ მოახერხებენ ამას და მაგის შანსი მაგათ არ აქვს თუ და აგერ ქონდათ ცდილობები გუშინ წინას და იმის წინას. იგივე ცდილობდნენ ახლა, იგივე უნდათ. ესენი დარჩებოდნენ პარლამენტთან, მე პარლამენტში შევიდოდნენ, მე სხვა ინსტიტუტზე გადავიდოდნენ. ერთი და იგივე სცენარი. ხო, ეხლა გუნდიც გამოცდა მიიღო გუნდმა, ხო? სამწუხარო გამოცდილება მიიღეთ 20 ივნისისად თუ გნებავთ, აბა ნახეთ როგორ სუფთად ჩაატარა პოლიციამ ყველაფერი. მადლობის მეტი რა ეთქვის პოლიციას, ხო? არც ერთი მოქალაქე არ დაზარალებულა. და მაგათაც აჩვენეს რომ ეს რესურსიც აღარ აქვს, ვერავით არის გადატრიალება მოხდება, წარმოუდგენელია. შევარდნაძის შემთხვევაში კიდევ ერთი რამ გაიხსენეთ. შევარდნაძემ განცხადება დაწერა, თორემ მაშინაც კონსტიტუციური კოლაფსი ჰქონდათ მათ. ეს ხელისუფლებას ვერ მიიღებდნენ და არჩევნებს ვერ ჩაატარებდნენ. მან საკუთარი ნებით დაწერა განცხადება. თორემ იმ დროსაც კი, როდესაც შევარდნაძე ასაკში იყო და თან გუნდი არ ყავდა თავის განცხადება დაწერა, თორემ იქაც კი კრიზისი უდგებოდათ. მათ ეს ხელისუფლებაში ვერ მოვიდოდნენ. ჩვენ შემთხვევაში მაგათ, აი მაგას ვამბობდი ანალიზის უნარი, აი მკითხვას რო სვავთ, კიდევ არის ესე იგი განცდა საზოგადოებაში და რაც თორე მათჯერად თვითონ ერთმანეთს უნდა ნახოთ როგორ არწმუნებენ დღეს არა ხვალ. ხვალ არა ზეგ და იქ ისიქიდან გზავნის ამ ნაძარს ფულს, ამას არიგებენ ამ ბავშვებში და ნახეთ როგორ იქცევიან ბავშვები. ჩვენ გვეძახიან არა ოკუპაციას, ჩვენ გვეძახიან რომ სამართლიანად ჩაატარეთ არჩევნები. ვინ და რა და ვინ იტყვის დღეს ნიკა, ყველაფერი შეიძლება მოგვაწერონ, მაგრამ რომ ყუთებში დღეს მიდის და მხოლოდ ამორჩევლის ხმები ითვლება, არავის ეჭვი არ აქვს არც ერთ დამკვირვებელს და არც ერთ უცხოელს. თვითონაც კი ვერ ბედავენ ამაზე საუბარს. ხო გახსოვთ როგორც ატარებდნენ გარდა სხვა უამრავი უკუღმართობისა, ბიულეტენებს ხო თვითონ ყრიდნენ ყუთებში. ხო ეს ყველაფერი შევცვალეთ.
ყველაფერი შანსი, არანაირი შანსი არ აქვს. აი ეს არის ტრაგიკული არის მათთვის პირველ რიგში და მე მთელი ქვეყნისთვის, რომ ანალიზის გაკეთების უნარი არ აქვთ, რომ ესენი ხელისუფლებაში ვერ მოვლენ. ამათ ქართველი ხალხი ბერკეტებს ამართავს აღარ მისცეს, იმიტომ რომ ჩვენ მახსოვრობა არ წაგვშლია, კარგი მახსოვრობა გვაქვს და კარგად ხედავთ ყველაფერს. ერთი რამ ისწავლეს, ახლა გადაასწორეს, ადრე თუ სცენარებს დგავდნენ, მაინც არის, ცდილობდნენ შელამაზებას, რაც თვითონ გააკეთეს ჩვენთვის როგორ გადაებრალებიათ, ახლა არა. ეხლა პირდაპირ მნიშვნელობით რაც გააფუჭებს თვითონ არა ოკუპაციას ყველაფერი გააკეთეს ოსიჯარი შემოიყვანეს ჩვენგან ითხოვენ ახლა ბორდერიზაცია მათ დაგვიტოვეს ეს პრობლემა ხო აი ესე თავხედურად ინტერვიუ მივეცი დაახლოებით 2 კვირის წინათ შვეიცარიის ჟურნალისტი იყო ჩამოსული ხო და ისიც აქ დახვდა თავისი კოლეგა და რაღაცები შეუტრიალეს თუ შემოუტრიალეს და ნუ შემახსენა რომ ეს ბუნებაც ეგრე არ არისო და ეს მილიარდებისო ქვეყნიდანო ხო და მე ვთქვი რომ გასაგებია უკვე მოახერხეს მეთქი თქვენთვის გაცნობა ყველაფერს თქო და ესეთი რამ უთხარი მე მილიარდები რაც დამიხარჯავს მეთქი სოფლიო ბანკის ხუთეული მეთქი იცით ხო დელეუტეტოში როგორ არ გამიგიაო მითხრა ყველა ჩემი ქველმოქმედება რაც მაქვს მეთქი განხორციელებული დელეუტეტუშისგან მაქვს დამოწმებული ამას ვაკეთებდი იმიტომ რომ ვინმე მთხოვდა იმიტომ რომ ვინმეს არ მოეკითხა ვერცერთი ჩემი ნათესავი და ახლობელი მეგობარიც კი საქველმოქმედო ფონდიდან ქართულიდან ვერ მიიღებს დახმარებას რომ ეს ხაზიც კი მკვეთრად მაქვს დაცული და მე ყველა დოკუმენტს წარმოგიდგენ მეთქი სოფლიო ბანკის ხუთეულის ერთ-ერთი ამოწმებს ამას რომ ამდენი დავხარჯო და ახლა მომიტანე მეთქი ერთი დოკუმენტი აგერ მოთხოვე მეთქი გვერდითაც გიზის და სხვებსაც ვინც ეს გითხრეს მეთქი ერთი ლარი რომ მე უკუღმა დაგდებული ავიღე სახელმწიფოს და მივითვისე და მომიტანონ არაფერი მუდმივი განცხადებები გამიკეთებია გამოვლენ ხვალაც ახლა დღეს ხო განაცემაში ვამბობ რომ მოიტანონ ერთი ლარი მაინც რომ მე სახელმწიფოს მიმითვისებია რაღაც მაგრამ მილიარდებით გაძარცვა გამოდის ის ბელადი იმეორებს ჯიბეში ჩაიდო ქვეყანა რამდენი განმარტება გავაკეთე აღაც კი ცდილობენ რომ როგორმე ამას მეორე მხრიდან ყური მოაბანა არა პირდაპირ ამბობენ მე რა შენ თქვი რომ აი ეს თეთრია აი ამას ესე გავაკეთებ თანაც უამრავი მაგალითი არა პირდაპირ ძარცვას ახლა წყალტუბო მიაქვს აბასთუმანი წაიღო აღარ მუშაობს ეს აი ნახონ არჩევნებს როგორი მუშაობს აღარ მუშაობს ესა ძლიერი მხარე ქართული პოლიტიკის არის თუ არა პოლიტიკურ სპექტრში, არა თვითონ ხალხში, რომელიც თავისი ალღოთი, თავისი ინსტინქტით, თავისი საზრისით ხვდება სად ტყუილია, სად მართალია, სად მშენებაა, სად მგრევა. ეს არის ძლიერი მხარე. ჩვენ ვიზეც დგავართ, რაზეც დგას ჩვენი სახელმწიფო დღეს, რა თქმა უნდა დგას ხალხზე, ძალაუფლების წყაროც ხალხი ამოგეხსენება და არჩევნებში საისახება კარგად და თანაც მინდა რომ გამოვყო. ის მასა რომელიც არ არის აქტიური პოლიტიკურად. არ გამოდის მედიაში, არ აყავს ეს მოგონილი ექსპერტები, არ აყავს ეს ანალიტიკოსები, ვინც არ ხმაურობს, აი სწორედ მათ აქვთ გენეტიკური ჭკუა. აი მასია მთელი ქვეყანა დაფუძნებული. მე როდესაც მუდამ ამბობდი მოვედი რომ მე მაქვს ნდობა ხალხის. მაქვს ნდობა და ხალხს ვეუბნებ ამ მანდატს რაც მათგან ღებულობ, მე მხოლოდ ხალხის გასაკეთებელს ვაკეთებ, რაც მათ უნდათ. ეს გზნობადობა ადგილ-ადგილ ჩემი წასვლით და მოსვლით შეიძლება რაღაც ადგილებში თქვათ ცოტა დააკნინდა, მაგრამ იგივე გზნობადობა მაქვს მე. აი ამ ხალხს აქვს გენეტიკური მახსოვრობა. არა მარტო დღევანდელი, გენეტიკური სიბრძნე აქვს. ჩვენ გვაქვს მრავალსაუკუნოვანი უცხოეთი კულტურა. უცხოელებს რომ ვეუბნები ყველაზე ძვირფასი რა გაქვთ რომ მეკითხებიან ამას ვამბობ და ძალიან ბევრი უკვე მიბრუნდება უკან და მიხარია. ჩვენ გვაქვს მრავალსაუკუნოვანი უცხოეთი კულტურა. ამ რთულ რეგიონში, სადაც დღეს საქართველო მდებარეობს, ძალიან რთული იყო სახელმწიფოებრების შენარჩუნება და ჩვენ გვახსოვს ბევრი მოძალადე რამდენჯერმე აღმატებული ჩვენ ზალაზე ჩვენ იქ ვწვებოდით მაგრამ ვიკრებდით ზალას და პასუხობდით და დღემდე უნიკალური ტერიტორია თუ გინდათ ამასაც ვიტყვით ოჯახში ქონდა რაღაც საუბარი დავლაგდით ახლა ქართველები დღეს მოგზაურობენ ძალიან ბევრს ესეთი კომპაქტური ტერიტორია ესეთი საინტერესო თამამაზი შეიძლება სოფლიოში ვერ ნახო კომპაქტური მაქვს ფედერალობაში ესეთი პატარა საუკეთესო ადგილზე ვცხოვრობთ ჩვენ და ჩვენ არ ვიცი რამდენად მოახერხებთ ჩვენს ინტერვიუში, მაგრამ მაქვს გეგმა როგორ დავიბრუნებთ თანამოქალაქეებსაც და როგორ მოახერხებთ წინაპრებს პატივი მივაგოთ, რომ მათი ნაბრძოლი, მათი ნამოღვაწარი ჩვენ არათუ შევინარჩუნოთ, განავითაროთ და ჩავეწეროთ ღირსეული ქვეყნების რიგში. მე არ ვიცი რამდენი დრო გვაქვს და რამდენი დავხარჯეთ. კიდე ერთი შეკითხვა გვაქვს, აუცილებლად ეს არის შესაძლებლობები. ეს უბრალოდ მაგ შეიძლება ეს გავიაროთ. შესაძლებლობები იყო რომ ჩვენი დემოკრატია უსწრებს ეკონომიკას. კი ბატონო. ეკონომიკის დაწევა დემოკრატიაზე ეგ არის თუ არა მთავარი შესაძლებლობა? რა თქმა უნდა და როდესაც
დემოკრატიული ინსტიტუტები მართლაც კარგად შემახსენეთ, რომ იგივე საერთაშორისო კვლევებს უნახავთ. ევროკავშირის 28 ქვეყნიდან საუკეთესო 20-ში შევდივართ ძალიან ბევრი დემოკრატიული მაჩვენებლებით. თუ გნებავთ კორუფციას დამძოლით და ესე შემდგომ. ძალიან ბევრი მაჩვენებელი გვაქვს ამის მსგავსი. ამ დროს ეკონომიკა გვაქვს 10-ჯერ ნაკლები საშუალოდ და უფრო ნაკლები კიდე ევროპელებზე და აი ამას უნდა შევსება. თავარი პრობლემა ჩვენი არის უმუშევრობა. დიახ. მე არ ვიცი რამდენი დრო დაგვრჩა და რამდენი შემილია ვისაუბრო და გავასწორ ტელემაყურებელს, რომ უმუშევრობა, რომელიც არის საქართველოს დღეს ძირითადი პრობლემა, გუნდშიც ბევრი დრო დამჭირდა, რომ დამერწმუნებია, რომ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეთ. რეალობიდან უნდა გამოვიდეთ და არა ეიფორიულად ვიძახოთ, რომ ჩვენ უმუშევრობას აღმოფხვრით, ჩვენ ყველას დავასაქმებთ, რომ ჩვენ დავაბრუნებთ ჩვენს ემიგრანტებს, მუდმივად ვამბობთ. ეს არის მარტივი პროცესი. საშუალოდ, რამდენიც გასულია, თქვა, საშუალოდ 1.5 მილიონი ზუსტი დათვლა არ აქვს და შიგნით უმუშევარი რაცა. ახლობით 2 მილიონი ადამიანი მოითვლება, ხო? ეხლა კარგი ეკონომიკის პირობებში და კარგი კოორდინაციის შემთხვევაში საშუალოდ 50,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიძლება შეიქმნას საქართველოში, აბა ნახეთ რამდენი წელიწადია ის 2 მილიონი და 50,000, ესე იგი 10 წლეულები ჭირდება ამას, რომ ჩვენ ყველანი დავასაქმოთ საკუთარ სამშობლოში. ბუნებრივად რაც მოხდა და რაც განვითარდა და უამრავი ქართველი დღეს საშუალოზე გადაგებული არის საზღვარგარეთ გასული და იქ მუშაობს და ძირითადად აბსოლუტური უმრავლესობა მათი არის დასაქმებული არალეგალურად. აი თუ შეიძლება ჩემი ინიციატივა იყო ეს და მამუკა ვახტაძესთან ერთად ამას განვიხილავდით, სპეციალურად გუნდით ჩამოვაყალიბეთ. ჩვენ შეგვიძლია და უკვე აქტიურად მუშაობთ რამდენიმე თვეა ევროპის განვითარებულ სახელმწიფოებთან, როგორც სახელმწიფომ და ვაფორმებთ კონტრაქტებს და მივდივართ ამაზე, რომ შევავსოთ ის დეფიციტი, რაც ევროპელებს აქვთ. ევროპელებს აქვთ სამუშაო ადგილები, აკლიათ სამუშაო ძალა. ჩვენ არ გვაქვს სამუშაო ადგილები, ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა. ეხლა განმარტება დამჭირდება. რომ არ გაიგონოს ჩვენ აქედან უბიძგებთ ხალხს, რომ აი აგიხსნით, ეხლა რა ხდება? რეალურად გაიხსენეთ პოლონეთი, ბალტიისპირეთის 3 ქვეყანა, გაიხსენეთ ბულგარეთი. ესეთივე დაცლილია როგორც საქართველო. პოლიტიკოსები რა თქმა უნდა ამას განიცდიან და თვითონაც ცდილობენ რომ ეკონომიკა დააწიონ ამ პრობლემებს. სხვაობა ეკონომიკური ევროკავშირის წევრი ქვეყნებს შორისაც არის ეკონომიკური სხვაობა, ეკონომიკური განვითარების. შესაბამისად, სადაც მაღალი ხელფასია, იქ გადაედინება მუშახელი, არ აქვს სამუშაო ადგილი და იქ ნახულობს და ესე შემდგომ. მაგრამ ცივილიზებულად ხდება ეს. ისინი არ არიან ღირსება შელახულები, თქვა. ლიტველი რომ მიდის, თქვა, გერმანიაში სამუშაოდ, ჩდება ტრანსპორტზე და ბრუნდება როცა უნდა უკან და თქვა, მოწყვეტილი არ არის სამშობლოს. ჩვენ რეალობიდან გამოსული ხარ. თავის დროზე ჩვენს პოლიტიკური განცხადებები გაგვიკეთებია, რომ დაიცალა ქვეყანა და ამას მივაწედით პოლიტიკურ გუნდს. დღეს ისინი აკეთებენ განცხადებებს და მოგვაწერენ ჩვენ რომ იცლება ქვეყანა და ტენდენცია იზრდება, გამსვლელების ტენდენცია არ იზრდება. თუ გნებავთ რეალური სტატისტიკა, რაც დიდად საამაყო არ არის, რომ ნახოთ რომ უფრო მეტი გაედინებოდა, რა თქმა უნდა 2x2-4-ია ნაციონალურ მოძრაობის დროს, ნაკლები გაედინება დღეს, მაგრამ ამას არ ვთვლი ჩვენ დამსახურებად. შეიძლება ჩვენი დამსახურების რაღაც ნაწილი იყოს. უფრო აქტიური ვინც იყო, მათ დროს დაიწყეს გადინება და ეს გადინების პროცესი პრინციპში დასრულებულია. ახლა ბალანსი ცოტა დარჩა. ვინც უფრო აქტიური იყო, ადრე გაედინებოდა. პრობლემა რაშია, რომ ისინი არალეგალურად არიან დასაქმებული აბსოლუტური უმრავლესობა. შესაბამისად, სამშობლოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ, ნათესავებთან და ოჯახებთან ურთიერთობის პრობლემაა და არიან ასე ვთქვათ, ღირსება შელახულები შეიძლება დავარქვათ, რომ ამ პროცესს ჩვენ დავიწყეთ ძალიან აქტიურად. რამდენიმე ასეულს უკვე ლეგალურად გერმანიასთან შეიძლება რამდენიმე ასეული უკვე შემდეგ გაზაფხულზე მოახერხოთ და გავუშვათ სეზონურ სამუშაოზე. 2-3 წელიწადში პრინციპში ეს არის დალაგებადი, რომ ჩვენ ხელშეკრულებები გავაფორმოთ და განათლების რეფორმასთან ერთად, რომელიც განათლების რეფორმა არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა, ცოტა გადახვევას გავაკეთებ, იცით რომ აი რამხელა ესე ვთქვათ სიტყვა როგორ მოძებნო, როგორ გვეყო ჩვენ სითამამე იმისა ქართულ ოცნებას ამ 7 წლიანი სტაბილურობის საფუძველზე მოახერხეთ ეს. აი რატო ჭირდება სტაბილურობა და გამოხილვა განვითარება. ჩვენ გვეყო სითამამე პოლიტიკურ გუნდს და მთლიანად თელ ქართულ ოცნებას, მთავრობას, ხელისუფლებას, რომ გავბედეთ და განათლების რეფორმა დავიწყეთ
ასეთი ტიპის, როგორც უკვე ტელევიზიაში ნაწილობრივი გავიდა და 10 უფრო მეტი აგიტაცია იქნება და მეტად გავაცნობთ საზოგადოებას, 25% ბიუჯეტის შეიძლება დაიხარჯოს განათლებაზე. ჩვენ უკვე ვიფიქრეთ და ჩავდეთ ქვეყნის სტრატეგიული განვითარება. შორეული განვითარება, მხოლოდ განათლებულ საზოგადოებას შეუძლია ქვეყანას სწორი მიმართულებით განავითაროს და ესე შემდეგ. ამაზე აღარ მხოლოდ განათლებულ ადამიანს შეიძლება იყოს წარმატებული, თავისუფალის და ესე შემდეგ, ხო? 25% ეს არის ძალიან დიდი პროცენტი. იშვიათი ქვეყნები შეიძლება ნახოთ, რომ ასეთ რამეს ახერხებდნენ. თუ გვინდა ჩვენ ქვეყნის სტრატეგია შევქმნათ, ეს იყოს სწორი ნაბიჯი და რაც თავარია, ჩვენ მოვნახეთ რესურსიც გზაც და რაც თავარია გვეყო სითამამე ამ გაჭირვების ფონზე, ამ ხელა რესურსი განათლებასა და ქვეყნის განვითარების სტრატეგიაზე მიმართოთ. ერთ-ერთი და ამას ჩვენ გავშლით ახლა ამ წელიწადს, შემდეგ წლებშიც და ეს არის უნიკალური განათლებაში ჩადებული ფული, ეს არ არის ინფრასტრუქტურაში ჩადებული ფული. ინფრასტრუქტურაში ჩადებული ფული შეიძლება იმ წელსვე იგრძნოს უკვე ეკონომიკამ და საზოგადოებამ განათლებას 8 წლის მერე შეიძლება დაინახო ამონაგები აქედან და აი ეს ამიტომ ვეძახე ამ სითამამეს. განათლების რეფორმის პარალელურად, რომელშიც იგეგმება, რომ ჩვენ უამრავი პროფესიული სასწავლებლები უნდა გავხსნათ ყველა კუთხეში, რომ გადამზადება მოახერხოთ ხალხის, ვერ მიმართულებით ჩვენ შიგნით აღარ ყოფნის უკვე სამუშაო ძალა, რომ იცოდეთ. და რაც თავარია ის დიდი რესურსი, ყველაზე დიდი რესურსი, რაც არის გარეთ გასული და რომლებიც არიან არალეგალურად დასაქმებული, თუ ჩვენ მოახერხებთ, რომ ქვეყნებთან გერმანია, საფრანგეთი და სხვა განვითარებული ქვეყნებისა და სკანდინავიის ქვეყნები უფრო რთულია, მაგრამ იქ კიდევ უფრო მაღალია ანაზღაურება ხელფასები, ისრაელთანაც ამას ვახერხებთ, ლეგალურად გადავამზადებთ პროფესიებს აქ ჩვენ სასწავლებლებში, უფასოდ და აი რაც სჭირდებათ ზუსტად მინიმალური ენაც 2-3 თვეში და მივავლენთ სამუშაოდ. დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ და იაფირესები რაც დღეს ქუთაისიდან არის, ამას მთავრობა ასუბსიდირებს. გავზრდით ამ ნაწილს 30-35 ევროთ შეიძლება პარიზიდან ჩამოხვიდე თბილისში, ქუთაისში. და აღსდგება ის, რაც დღეს არის დანგრეული და რაც ესე აწუხებს ჩვენს მოქალაქეებს, რომ ჯერ ღირსეულად ჩავა, იქ როგორც გერმანელი ისევე დასაქმდება და ღირსეულად ის არავის არ დაემალება და არაფერი ფარული არ ექნება და მოპარული, გაფორმებული იქნება ეს კონტრაქტი და დასაქმდება აბსოლუტურად ფორმალურად და იაფირე ისევით თუ კვირაში ერთჯერ არა, კვირაში თვეში ორჯერ და თვეში ერთჯერ მაინც მინიმუმ თავისუფლად შეიძლება ჩამოვიდეს და ნახოს თავისი ოჯახი და მოეფეროს თავის საყვარელ სამშობლოდ. ეხლა თითქოს ამაყო არაა ეს როგორ გარეთ გახავს ხალხი. რეალობა ესაა ნიკა. 2 მილიონ სამუშაო ადგილს ვერც 1 წელიწადში და ვერც 20 წელიწადში საქართველოში ვერანაირი ეკონომიკა ვერ შექმნის. ამიტომ სპეკულაციებს თავი უნდა დავანებოთ, მაგრამ ხალხს ღირსება დაუბრუნოთ. მე დაახლოებით ესე წარმომიდგენია რეგიონალური შეხვედრები რომ მქონდა, ერთ-ერთი ძირითადი თემა განათლების რეფორმას ვაცნობდი და ცირკულაციას ეძახიან კიდევ ამას, ლეგალურ დასაქმებას ხმარობდნენ სიტყვებს. ჩვენ თუ ამას მოახერხებთ შედარებით ღარიბ ქვეყნებში, ღარიბი ეკონომიკა მაქვს ხედულობაში, დაბალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებში გახიზნონ ჩვენი თანამოქალაქეები, შეიძლება შემოbrunდნენ, ლეგალურად პასპორტები განაახლონ და უფრო მაღალი აღანაზღაურებად ქვეყნებში წავიდნენ და დასაქმდნენ. 2-3 წელიწადში მე ვფიქრობ, ახლა გარანტიებს ვერ ვიძლევი ამაზე და მაგრამ აბსოლუტურად რეალურია 2-3 წელიწადში ჩვენ ძირითადად მივიღოთ ბალანსი. ვისაც სად უნდა იქ იმუშაოს, მაგრამ იმუშაოს ღირსეულად. დაახლოებით ისე როგორც ზემოიმერლები ჩვენ ღარიბი მიზები გვქონდა, ზამთარში მიდიოდით და გურიაში და სამეგრელოში მუშაობდით, იცით რაჭველები ჩამოდიოდნენ, მუშაობდნენ, სვანები ჩამოდიოდნენ, მაგრამ ისინი არ იყვნენ თამოყარებელი შელახული ხალხი. აი დაახლოებით აქ ეს რომ მოახერხოთ ჩვენ, ამას დაჭირდება ამის გამოყენება ჩვენ მოგვიწევს რამდენიმე ათეული წელიწადი, შემდგომ ბალანსი დადგება ქართველის სამშობლოს დაუბრუნდება. ჩვენ მიჯაჭვული ვართ და განწირული ვართ ქართულ მოძრაობის ცხოვრების და მე საკუთარ თავზეც გამოვცადე და ბევრიც მინახავს. რა თქმა უნდა ესე რომ მოაწყობ და გაიყვან ლეგალურად ხიფათია, თუმცა ისინი მოქალაქეობას ამ დროს არ მისცემენ, დაბრუნების ალბათობაც უფრო მაღალი იქნება, ესაა რეალობა. მე არ ვადანაშაულებ და არ გამოვთქვა, თუმცა პოლიტიკურად გვითქვავს ჩვენს როდესაც მოვედით ოპოზიციაში, რომ ამდენი ჩვენი თანამოქალაქე საშუალებზეა გადაკარგული და ნაცებს ვადანაშაულებდით პრინციპში. ისინი დღეს ამას ჩვენგან ითხოვენ, მაგრამ რეალობა ესაა. ელემენტარული ეკონომიკა ვისაც ესმის 2 მილიონ სამუშაო ადგილს აწეულები დაჭირდება საქართველოს რო შექმნას, მაგრამ 2-3 წელიწადში ჩვენ შეგვიძლია ყველა ჩვენი მოქალაქე, ვისაც უნდა მუშაობა, ყველა დასაქმდეს ღირსეულად. ზოგი შეიძლება მიუნხენში იმუშაებს, ზოგი იმუშაებს ქუთაისში. აი დაახლოებით ესაა და მე დიდი იმედი მაქვს. ეს თუ გადავდეხეთ და მე ვფიქრობ რომ და ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, თუ 2-3 წელიწადში ეს მოხერხდა, ჩვენ შესაძლებელია ზუსტად. კლიანად ღირსება შეიძლება აღვიდგინოთ ქვეყანას და დაველოდოთ იმ საუკეთესო ამავდროულად აქ განუხრელად უნდა გავაგრძელოთ და განვავითაროთ დემოკრატიული ინსტიტუტები
გავაღრმავოთ, გავამყაროთ, რომ მათ უკან დაბრუნების ეკონომიკა რა თქმა უნდა აღორძინება, მაგრამ 10 წელიწადში ნიკა 10 ჯერ განსხვავებული ეკონომიკას არც 10 წელი ეყოფა, არც 20 წელი არ ეყოფა. წლები დაჭირდება, მაგრამ ღირსება და ბუნებრივი ცხოვრება, რომ ოჯახების რჩევა შეგვეძლოს და ღირსეულად შევძლოთ თანაცხოვრება ევროპელებთან, შეიძლება დალაგდეს გაცებით ადრე. ამავდროულად განუხრელად გავაგრძელოთ ქვეყნის განვითარება, ეკონომიკის მატრიცში აღორძინება და დავაციოთ იმ დემოკრატიას. დემოკრატიულობა და ადამიანის უფლებები ქართველები ნახეთ, აბა რა გავაკეთეთ ჩვენ 9 აპრილიდან მოყოლებული. აუტანელია ჩაგვრა და აუტანელია ადამიანის უფლებების აყრა. და რატომ აქვს იმედი და რატომ გონია რომ ჩვენი საზოგადოება და ეს ბძენი საზოგადოება რომელიც პასიურად გვიყურებს და სწორ დასკვნებს აკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ ამას არ ვარღვევთ. რამდენიც არ უნდა იძახოს ახლა ნაციონალურ მოძრაობამ რომ ივანიშვილმა გაძარცვა ქვეყანა. არ არის ხედავენ ამას. რამდენიც არ უნდა იძახონ რომ ჩვენ კანონებს ვარღვევთ და დემოკრატიულ ღირებულებებს ვარღვევთ, პირიქითაა ჩვენ ამას ვაფუძნებთ. კანონის უზენაესობას ვაფუძნებთ. ჩემი შემდგომი სურვილია რომ ივანიშვილი დაგვსაჯარა, ივანიშვილმა კი არა კანონმა, კანონის გახსენება დაიწყოს ამ აქტიურ ნაწილს ვამბობ მე თორე. ის პასიური და დიდი ნაწილი, პასიური პირობითად პასიურია. პასიური მე მაქვს ხედულობაში რომ ტელევიზიებში არ ჩნდებიან და პოლიტიკაში არ არიან ჩართულნი. აიმაცია ჩვენი სიმყარე დაფუძნებული და მათ აქვთ ჩვენი მრავალსაუკუნოვანი გენეტიკური სიბრძნე და ეს არის საფუძველი და სიძლიერე ჩვენი, რაც მეკითხეთ. ძალად ჩვენი ამაშია და აუცილებლად ჩვენ ამას სწორი მიმართულებით და გამარჯვება. ბატონო ბიძინა, უღრმესი მადლობა გულწრფელი SWOT ანალიზისთვის. გადაცემის ბოლოს ტრადიციისამებრ უნდა გაჩუქოთ წიგნი. ჩვენ მოგიმზადეთ ჯორჯ ორუელის საკულტოას თქვათ რომანი утопია, უბრალოდ ანტიუტოპია. მე მომიხსენებია, გახსოვთ პოლიტიკაში შემოვედი მე ვიხსენებდი კი. პირდაპირ მათია დაწერილი, არა? ესე იგი, ხო, ამ რომანში აღწერილი არის ტოტალიტარული ქვეყანა, რომელშიც ყველაფერი უკუღმაა. მაგალითად, მშვიდობის სამინისტრო აწარმოებს ომებს. ესე იგი, სიმართლის სამინისტრო დაკავებულია ფეიქ ნიუსის კეთებით, სიყვარულის სამინისტრო ადამიანებს უთვალთვალებს. შენობებზე არის სლოგანები, ესე იგი, ომი, მშვიდობა, უცოდინრობა, ძალა და ამ შემდეგ. აი, გენიოსობა ორველის არ გამოიხატება? კი, არა, აბსოლუტურად. მწერალი როგორ საუკუნეებს უძლებს. რა თქმა უნდა. აი, გეგონება რომ გუშინ პირდაპირ ქართველმა მწერალმა ნაცებზე დაწერა. კი, ზუსტად. და ესე იგი, ის შეკითხვა მინდა, ბატონო ბიძინა, ჩვენ ეს არის საზოგადოება, რომელიც ვერ თანხმდება ფუნდამენტურ საკითხებს. ვერაფერზე ვერ თანხმდებით. კონსტიტუციას ვწვავთ და ვთქვებით იმით რუსთაველის გამზირზე. ესე იგი, იმაზეც კი ვერ თანხმდებით 2008 წლის აგვისტოს ომი მოვიგეთ თუ წავაგეთ. დავმარცხდით თუ გავიმარჯვეთ. მეორე მსოფლიო ომი 8 მაისს დამთავრდა თუ 9 მაისს დამთავრდა. ისტორიულ ფიგურებზე ვერ თანხმდებით. თელ რიგ, ესე იგი, ისეთ თემებზე ვერ თანხმდებით, რომლის ირგვლივაც უნდა მოხდეს დაკონსოლიდირება ერის. ამ საზოგადოებას აქვს პერსპექტივა? აუცილებლად აქვს პერსპექტივა და აქვს დიდი პერსპექტივა. ახლა მე და თქვენ არ უნდა განსაზღვროთ. ერს, რომელსაც საუკუნეებს გაუძლია და ძალიან რთული პერიოდები გადაულახავს, რა თქმა უნდა ეს ეჭქვეშ ჩვენ უფლებაც არ აქვს. ახლა მე ამის უფლებაც კი არ მაქვს, რომ უეცად მე ამაზე დასკვნები გავაკეთო ამ კითხვაზე. რა თქმა უნდა ეს 2x2-4-4-4-4-4-4 ვერ დაიკარგება საქართველოს. ამდენ საუკუნეებს გაუძლდა, გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ უფრო ცივილიზებული ხდება სამყარო, თუმცა აგრესია არ დაგლებია. აგრესიულობაზე საკე თემაა და ეს ჩემი საყვარელი თემაა საერთოდ ადამიანის ხასიათი როგორ იცვლება, რამდენად ჰუმანურდება თქვა და ჩვენ გენეტიკური კოდი განიცდის თუ არა ცვლილებას, ამ კუთხით არ განვითარებთ, თორე ვერ გამაჩერებ პრინციპში ძალიან მოყარს საუბარი. მაგრამ 2x2-4-4-4-4-ია. მარტივი პრაქტიკით წავიდეთ. ჩვენ უამრავ კატაკლიზმებს გაუძლო ჩვენმა ქვეყანამ გადაიტანა და რა თქმა უნდა ჩვენ დღევანდელ შეიძლება მოჩვენებით, მაგრამ უფრო ჰუმანურ მსოფლიოში, უფრო ცივილიზებულ სამყაროში, რა თქმა უნდა, ჩვენ აბსოლუტური პერსპექტივა გაგვაჩნია და ყოველთვის გამოჩნდებიან ადამიანები, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით განავითარონ. რა თქმა უნდა, სინუსოიდურად განვითარება ალბათ მომავალშიც იქნება, გვექნება აღმავლობა და გვექნება დაღმავლობაც. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აღმავალ გზაზე ვდგავართ დღეს, კი გვექაჩება ეს პატარა ჯგუფი უკან, მაგრამ მაგათაც ავკაჩავთ ზემოთ და მაგათაც ავიყვანთ და ვაიძულებთ, რომ ესენი ჩავდგენ ჭეშმარიტად ქვეყნის სამსახურში. არავინ არ უნდა დაკარგოს ქვეყანა. ყველას აქ უნდა ეცხოვრებოდეს, მაგრამ რაც მე დავპირდი ხალხს, ერთ წლის შემდგომ ეს ცვლილებები დღეს შეიმჩნევა, ვინც ამჩნევს და ანალიზს აკეთებს, ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქვას. ამას კარგად რო გააცნობიერებენ, ჯერ კიდევ ვერ გააცნობიერეს ყველამ, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ესე აღარა, ყველას გონია ისევ წამოარტყავს თავში ხელს, რა ვერ გაუგიათ იცინიკა. ესეთი ქცევებით
მე მაქვს ხედულობაში რომ დემოკრატიული ქცევებით ყველა უფლებას ვიცავთ, ამდენი ხალხი ქუჩაში გამოყრილი, რასაც უნდათ იმას კადრულობენ. გონიათ რომ აგერ-აგერ მიეწევიან სახელმწიფოს და გადააბრუნებენ. ვერ გაუცნობიერებიათ, ვერ გაუანალიზებიათ. ამ დროს რა თქმა უნდა ესეთი ტიპის მართვა არის გაცილებით რთული. ყველაზე მართვა ის რაც სააკაშვილმა დააფუძნა. ქუჩა დაკეტა, ციხეები გაავსო, და თანაც აჩვენა ციხეებში ვაწამებენ ეს შეგნებით გააკეთეს სისტემების კადრები რაც ჩვენ ამოყარეთ. მანამდე თვითონ ავრცელებდნენ რომ ციხეში რო შეყვალ იქ ძალიან ძიმე რამე გელის. ესე კი არა დღევანდელი ციხე როა. საშინელება გელოდება იქ. ეს ააგეს და შემთხვევით კი არა შეგნებულად გამოიტანეს აწყდებოდა ციხეებში. აჩვენეს რომ არ ამოიღოთ. ამ პატარა გუნდს აქვს უფლება და რასაც ესენი იტყვენ ის უნდა მოიქცეთ. დაახლოებით ესე უნდათ. ეხლა ამას ჩვენ მოგვაწერენ, მაგრამ ამ დროს მეთოდები ნახეთ ჩვენი. ესეთი ტიპით დემოკრატიული მეთოდებით სახელმწიფოს მართვა, თანაც ასეთი ეკონომიკის პირობებში არის უაღრესად რთული. შეიძლება არც ერთ ქვეყანას მსგავსი არ გაუკეთებია არასდროს, რასაც ჩვენ ახლა ვახერხებთ, თანაც ეს მობილიზებული გუნდი, 9 წლის განმავლობაში ქვეყანას რო ძარცვავდა, ფული აქვს, გამოცდილება აქვს, აი ამათ უძლებთ. ამათ უძლებთ და არც ერთ შემთხვევაში არ უხევთ დემოკრატიულ გზებს. ეს არის ძალიან რთული და აი ამას ვაკეთებთ და ძალაც ჩვენი ამაშია. ჩვენ ყველას მათგანს, ჩვენს ყველა თანამოქალაქეს მის დღეს ვერაცნობიერებს. რომ სახელმწიფო დემოკრატიული ტიპის სახელმწიფო, ზოგადად ასეთი ქმედებების დღეს თავისი ინსტიტუტებით ამას ახერხებს და მომავალში კიდევ უფრო კარგად მოახერხებს და ანგარის გაუწევენ. ანგარის გაუწევენ და ნელ-ნელა ესენი მიხვდებიან რომ ეს სახელი ცუდია, რაც დღეს მას ქვიათ. რასაც ირქმევენ თვითონ და დაჟინებით, უნდათ რომ მოძალადე. სიცრუე და ძალადობა. აი გონიათ რომ ეს არის ეს უნდა იყოს თავარი და გამსაზრდელი ქვეყნის განვითარების. აღარაფერს აღარ დაგიდევენ, აღარ ცდილობენ რომ სიცრუეს თქვათ რაღაც გაალამაზონ მაინც. აი პირდაპირ რაც გააფუჭეს თვითონ თქვენ გააკეთეთ. ივანიშვილმა გაძარცვა ქვეყანა, დაანგრია ბუნება. გაძარცვა მარტო ივანიშვილზე არა, მთლიანად მთელ გუნდზე ამ დროს აბსოლუტურად განსხვავებულია რეალობა. ესენიც იძულებული იქნებიან რეალობა შეაფასონ და ასეთი სახელის დარქმევა აღარ მოუნდებათ. რაიგებენ რომ ამ სახელით ვერ მიიღებ და ვერ ჩაიყენებ ქართულ ხალხს სამსახურში. ქართულ ხალხს სამსახურში კი არ უნდა ჩაიყენო, უნდა მიხვიდე და მოემსახურო. თუ გულწრფელად გიყვარს ადამიანი, თუ გულწრფელად გიყვარს შენი სამშობლო, უნდა კონდეს განცდა, მიხვიდე, დაეხმარო და ყოფა შეუმსუბუქო. თვითონ რომ მიხვდებიან, ამას კიდევ რამდენი დრო დაჭირდება, ახლა მაგას ვერ დაკვირდებით. ნაცნობაზე იქნებ გაჩნდეს ვიღაც შვიანი კაცი. თვითონ რომ მიხვდებიან, რომ სიცრუით და ძალადობით არ გამოვა და თანაცხოვრება თუ გინდა, უნდა საქმე აკეთო ქვეყნისთვის სასიკეთო, მიხვდებიან დღეს არა ხვალ არა ზეგ და ჩადგებიან ქვეყნის სამსახურში, მაგრამ ქვეყანას ვერ დაანგრევენ. ეს არ მოხდება. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. ეს იყო ბიძინა ივანიშვილი.